So, dear panelists, I guess we can begin now. I will make the brief introduction in Georgian, and then we can get started. მოკლედ, მეგობრებო, დიდი მადლობა ყველას შემოერთებისთვის. ჩვენი ვებინარი დაიწყო. შესაბამისად, მანამ სანამ გადავალთ პრეზენტაციებზე, მინდა გავაკეთო მცირე შესავალი იმისათვის, რომ ყველას კონდეს წარმოდგენა შინაარსის, დამსწრე საზოგადოების და ტექნიკური დეტალების შესახებ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მადლობა იმისათვის, რომ დაგვითმეთ დრო. ჩვენ წარმოვადგენთ პროექტს ტურიზმი 4.0 შავი ზღვისთვის, რომლის მთავარი იდეა არის ის, რომ იქნას შემოწმებული დიდი მონაცემების როლი ტურიზმის მდგრადი განვითარების პროცესში და რა თქმა უნდა თქვენი ყველას ჩართულობა ამისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. იქიდან გამომდინარე, რომ შედეგები საბოლოო ჯამში იქნება ყველა ჩვენთაგანისთვის, ასე ვთქვათ, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი და მდგრადი განვითარებისთვის ძალიან ასე ვთქვათ საჭირო მექანიზმი. გვინდა შეგახსენოთ, რომ პროექტი არის დაფინანსებული ევროკავშირის საზღვაო და თევზის მრეწველობის ევროპული ფონდის მიერ და მას უძღვება კონსორციუმი შემდეგი ქვეყნებიდან: სლოვენია, საბერძნეთი, რუმინეთი, უკრაინა და საქართველო. მანამ სანამ გადავალთ ჩვენი მონაწილეების შესახებ ინფორმაციის მოწოდების პროცესზე, მინდა მოკლედ გითხრათ ის, რომ პირველი ნახევარი საათი 30 წუთი ზუსტად დაეთმობა სამ პრეზენტაციას. პირველი ორი პრეზენტაცია იქნება წარმოდგენილი ჩვენი ბერძენი კოლეგების მიერ კომპანია HCL-დან, საერთაშორისო საკონსულტაციო კომპანია. ბატონები თანოსმანისი და მატეო ბოკი ჩვენ წარმოგვიდგენს მცირე ორნაწილად გაყოფილ პრეზენტაციას იმის შესახებ, თუ რა მიზნები ამოძრავებს ზოგადად ამ პროექტს და როგორ უდგას მას გვერდით ევროკავშირი. და შემდგომ ჩვენ გადავალთ უკვე ძალიან მნიშვნელოვან ნაწილზე, მთავარ ნაწილზე, ვიტყოდი, რომელიც საშუალოდ 20 წუთი გაგრძელდება და რომელზეც ისაუბრებს ჩვენი მთავარი პარტნიორი ტექნოლოგიების მხრივ კომპანია არქტური სლოვენიიდან და მისი დამფუძნებელი ტომი ილიაში და ინოვაციების მიმართულების ხელმძღვანელი უშკა სტარტსპელჩენი წარმოგვიდგენს ინფორმაციას იმის შესახებ, თუ როგორ მოახდენს აღნიშნული პროექტი დიდი მონაცემების გამოყენებას ტურიზმის მდგრადი განვითარების ჭრილში. პრეზენტაციის დასრულების შემდგომ, ანუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 30 წუთის შემდგომ, ჩვენ გვექნება საშუალება იმისა, რომ გადავიდეთ კითხვა-პასუხის რეჟიმში და ეს კითხვა-პასუხი უკვე გაგრძელდება, ესე ვთქვათ, უშუალო მონაწილეებთან ერთად. შესაბამისად, როგორც თქვენ ახლა ხედავთ, თქვენი იმყოფებით ეგრეთ წოდებულ პასიურ რეჟიმში, თუმცა საბოლოო ჯამში პრეზენტაციების დასრულებისას თქვენ მოგეცემათ საშუალება ზუსტად ისევე სჩანდეთ ეკრანზე ახლა როგორც ჩვენ გვიყურებთ და ხმამაღლად გაახმოვანოთ თქვენი კომენტარები, კითხვები და ჩაებათ ზოგადად დისკუსიაში. დამატებით უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენთან ერთად არის ქალბატონი აგნეშკა კემპნი, რომელიც ბრიუსელიდან გვერდება და წარმოადგენს ევროკავშირს და უფრო კონკრეტულად ჩვენი პროექტის ოფიცერია და ასე ვთქვათ იმ პროექტის დაფინანსების პროცესს და მიმდინარეობს პროცესს ასე ვთქვათ უძღვება, რომელსაც დღეს ჩვენ წარმოვადგენთ ყველა ერთად. ასევე მინდა გაგაცნოთ ამ შემთხვევაში უკვე ჩვენი აუდიტორია ქართველი მონაწილეების სახით. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი პარტნიორების ირგვლივ მოგაწოდოთ ინფორმაცია. ჩვენი პროექტის მთავარი ადგილობრივი ქართული საჯარო სივრცის წარმომადგენელი პარტნიორი გახლავთ აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტი და მისი ხელმძღვანელი თინათინ ზოიძე, რომელიც ახლა ჩვენთან ერთად იმყოფება. ასევე ჩვენი პარტნიორია მეორე და მნიშვნელოვანი საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს საზღვაო სატრანსპორტო სააგენტოს სახით წარმოდგენილი და მისი ხელმძღვანელი თამარ იოსელიანი და საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის ხელმძღვანელი ნათია მიმინოშვილი, ნათიაც ჩვენთან ერთად არის. ჩვენი მნიშვნელოვანი პარტნიორები გახლავთ ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები, ესენი გახლავთ ბათუმის მერიის, მუნიციპალური სამსახურის პოლიტიკის და დაგეგმარების სამსახურის უფროსი ეთუნა ლომაძე, რომელიც ასევე ჩვენთან არის და ქობულეთის მუნიციპალიტეტის ვიცემერი დავით ვერულიძე და მისი კოლეგა ნონა წულუკიძე. ისინიც ასევე ჩვენთან ერთად არიან.
უნდა აღნიშნოს, რომ ასევე ჩვენ გვესწრებიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები, სხვა სახელმწიფო უწყებები, მედია საშუალებები და აკადემიური სფერო. დამატებით ჩვენ გვყავს და ძალიან გვიხარია, რომ ამ შემთხვევაში არიან სფეროს ის წარმომადგენლები, რომლებმაც ზოგადად მიიღეს ინფორმაცია სოციალური მედიიდან და ესე ვთქვათ გამოსთქვეს სურვილი ჩვენი ვებინარზე დასწრებად და მათაც ასევე დიდი მადლობა. და დამატებით კიდევ ჩვენთან არიან ჩვენი რუმინელი და უკრაინელი კოლეგები, რომლებიც იგივე სახით არიან ჩართული პროცესში, როგორც საქართველო და შესაბამისად იგივე პროცესის პილოტაჟი მიმდინარეობს ამ ორ ქვეყანაშიც. ორი სიტყვით ტექნიკური დეტალების შესახებ, როგორც უკვე გაიგეთ და ბევრს აღარ ვისაუბრებ ამის შესახებ, თქვენ ხართ პასიურ რეჟიმში და გექნებათ ამ პირველი ნახევარი საათის განმავლობაში, როცა ჩვენ პრეზენტაციებს ვატარებთ, შესაძლებლობა იმისა, რომ მხოლოდ მოისმინოთ ეს პროცესი და დასვათ კითხვა მხოლოდ ვიმეორებ წერილობით სახით ეკრანის ქვემოთ არსებულ ეგრეთ წოდებულ Q&A განყოფილებაში და ჩვენ ამ კითხვებს რა თქმა უნდა შემდგომ მიუბრუნდებით. ან მეორე ვერსია, თქვენ შეგიძლიათ უკვე პრეზენტაციების დასრულებისას, როცა თქვენ გადმოგრთავთ ესე ვთქვათ ეგრეთ წოდებულ აქტიურ რეჟიმში, შეგიძლიათ საშუალება მოგეცემათ საშუალება იმისა, რომ დასვათ კითხვები პირდაპირ გაშხერებით ჩვენი ექსპერტების მიმართ. ასევე უნდა ვახსენოთ ის, რომ ჩვენი შეხვედრა იწერება და შესაბამისად მოხდება მისი დისტრიბუცია სოციალური მედიის საშუალებით, ჩვენი სხვადასხვა არხის გამოყენებით და პლუს მოხდება რამოდენიმე ეგრეთ წოდებული სკრინშოტის აღებაც, რომელიც ასევე იქნება გამოყენებული მედიაში თუ სხვა სოციალური მედია საშუალებების გამოყენებით. მოკლედ სულ ეს იყო, რისი თქმაც მინდოდა საწყის ეტაპზე. დიდი მადლობა ყველას კიდევ ერთხელ ყურადღებისათვის და ჩვენ უკვე შეგვიძლია გადავიდეთ პრეზენტაციებზე, რომელსაც პირველ რიგში წარმოგვიდგენს ჩვენი ბერძენი პარტნიორი, ხოლო შემდგომ უკვე ჩვენი სლოვენიელი პარტნიორები. მადლობა კიდევ ერთხელ ყურადღებისათვის. Thank you very much everyone for your time and attention. We can begin our presentations. And for this reason, I ask Thanos Manis from HCL to begin the presentation. And before I share my screen, please, floor is yours. You can say. Thank you, Mamuka. Thank you very much for the kind introduction and for giving the welcome speech. I am Thanos Manis. I'm a member of the team through HCL, and I would like to give a short introduction and short few words of the projects that we are currently implementing under the European Maritime Fisheries Fund. მოკლედ ორი სიტყვით მე რიგ შემთხვევებში ჩავერთვები და ქართულად ასე ვთქვათ გავაკეთებ იმის ინტერპრეტაციას, რასაც ჩვენი უცხოელი კოლეგები აკეთებენ. შესაბამისად მოგესალმებათ. თანოსი კიდევ ერთხელ მოხარულია რომ არის დღეს ჩვენთან ერთად და ევროპის კონკრეტული აღნიშნული ზემოაღნიშნული ფონდის დახმარების შედეგად განხორციელებადი პროექტის შესავალს გააკეთებს იმ ვიდეოთი, რომელსაც მე ახლა გავაზიარებ. Thank you, Thanos. We are beginning the sharing the screen and the presentation. წარმოგიდგენთ პროექტს ტურიზმი 4.0 შავი ზღვისთვის. იმედია მაქვს ეს ვორკშოპი საინტერესო იქნება თქვენთვის და მოისურვებთ ჩვენთან თანამშრომლობას. ტურიზმი 4.0 შავი ზღვისთვის ორწლიანი პროექტია, რომელიც დაფინანსებულია ევროკავშირის საზღვაო და თევზის მრეწველობის ევროპული ფონდის მიერ. ეს არის ტურიზმზე ორიენტირებული რეგიონული პროექტი, რომელიც აერთიანებს დაინტერესებულ მხარეებს საქართველოდან, უკრაინიდან და რუმინეთიდან. როგორც პროექტის დასახელებიდან, ტურიზმი 4.0
ნული შავი ზღვისთვის, მონაცემთა ანალიზი ტურიზმის მდგრადი განვითარების სტრატეგიებისთვის. მივხვდებოდით, ეს არის ინოვაციური პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს მონაცემთა ანალიზის საფუძველზე მომავლის ტურიზმის ერთობლივად შექმნას. ჩვენ კარგად გვესმის, რომ ანალიტიკა სულ უფრო და უფრო მნიშვნელოვანი ხდება. ეს განსაკუთრებით კარგად გამოჩნდა COVID-19 პანდემიის დროს. პროექტის ფარგლებში ძირითადი აქტივობები და მიზანი ტურიზმის სფეროში მაღალ ტექნოლოგიურ შესაძლებლობებზე დაფუძნებული მონაცემთა ანალიზის მექანიზმების შემუშავების ხელშეწყობაა და კომერციალიზაციაა. პროექტი ამავე დროს მიზნად ისახავს შედგეს კომუნიკაცია რეგიონულ დონეზე დაინტერესებულ მხარეებთან დიდი მონაცემების გაანალიზების დადებითი მხარეების შესახებ. შავი ზღვის რეგიონში გამოიცადოს საზღვაო ტურიზმის მიმართულებით კონკრეტული 4.0 სერვისები. ტურიზმი 4.0-ის რეგიონული პოტენციალით დავაინტერესოთ გლობალური პლატფორმები, როგორებიცაა Booking.com, Airbnb, სასტუმროების მსხვილი ქსელები და ასე შემდეგ. ხელი შეუწყო ტურიზმის პოლიტიკასთან დაკავშირებული დიალოგის წარმართვას დაინტერესებულ მხარეებთან რეგიონული და ევროკავშირის მასშტაბით, რაც დამატებით განხილული იქნება მოგვიანებით. ევროკავშირის მასშტაბით რეგიონულ და ეროვნულ დონეებზე უკვე განხორციელებული პროექტების გამოცდილებაზე დაყნობით მაქსიმალურად მოვახდინოთ გავლენა ადგილობრივ სიტუაციაზე. რა ძირითადი გავლენისა და შედეგების მიღწევა გვსურს პროექტის ფარგლებში. ჩვენ დასახული გვაქვს სამი სახის: სოციალური, ეკონომიკური და გარემოსთან დაკავშირებული შედეგები. რაც შეეხება სოციალურ გავლენას, ჩვენ გვინდა უზრუნველყოფილი იყოს ტურიზმთან ყველაზე მჭიდრო კავშირში მყოფი ადგილობრივი საზოგადოების კეთილდღეობა, ახალი პარტნიორობების ჩამოყალიბება ადგილობრივ და საერთაშორისო მასშტაბით და ინოვაციური პოლიტიკის ახალისება. რაც შეეხება ეკონომიკურ გავლენას, ჩვენ ვიცით, რამდენად მნიშვნელოვანია ტურიზმი რეგიონის ეკონომიკისთვის. ამ მიმართულებით ჩვენი მიზანია ხელი შეუწყოთ ტურიზმში კვალიფიციური სამუშაო ადგილების შექმნას, შემოსავლების ზრდას, ხარჯების შემცირებას, კერძო და სახელმწიფო ინვესტიციების მობილიზებას, რაც დღესდღეობით რეგიონისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, ასევე არ უნდა დაგვაუწყდეს გავლენა გარემოზე. ჩვენ გეგმავთ ვაწარმოოთ ვიზიტორების გავლენის მონიტორინგი. ასევე ჩვენი სურვილია ჩვენს მიერ შემუშავებული მექანიზმების მეშვეობით ვმართოთ ტურისტული ნაკადები. პროექტის სხვადასხვა პარტნიორების ჩართულობით ხორციელდება, რომელიც შავი ზღვის რეგიონების გარდა სხვა ქვეყნებსაც მოიცავს. პროექტის წამყვანი პარტნიორი სლოვენიური მაღალი ტექნოლოგიური კომპანია არქტურია, რომელსაც დიდი გამოცდილება აქვს ტურიზმში. ისინი უფრო დეტალურად ისაუბრებენ საკითხებზე თავიანთ პრეზენტაციაში. უკრაინიდან ჩვენი პარტნიორია არასამთავრობო ორგანიზაცია აგრიკოლა, რომელიც მუშაობს მდგრადი განვითარების მიმართულებით. საქართველოდან ჩვენი კონსორციუმის პარტნიორია არაკომერციული კვლევითი საკონსულტაციო ორგანიზაცია ტურიზმის ინსტიტუტი. ასევე რუმინეთიდან ჩვენ გვყავს ორი პარტნიორი: ოვიდიუსის უნივერსიტეტი ქალაქ კონსტანცადან და კომპანია მარკეტინგ დეველოპმენტი, რომელიც ემსახურება ტურიზმის სექტორს. მე წარმოვადგენ საერთაშორისო განვითარების საკონსულტაციო კომპანიას HCL Managements. Yeah. Thank you very much for this. Now I would like to pass the floor to my colleague Matteo Bocci, that he will further discuss a bit about the tourism and the policy sector. Hello, thanks Thanos, and thanks Mamuk, and hi, hello everyone. Thanks for joining today. Yeah, indeed, a few additional words on my side to explain really why we are here today, what's the role of this workshop that we have locally, and what's in it for you from the project, so why you should be interested in following up this with us in the next months. Thanks a lot. Thank you, Thanos. მოკლედ Thanos-ი და მატეო მადლობად გიხდით, რა თქმა უნდა, იმისათვის რომ ხართ ჩვენთან ერთად და ეხლა იწყება უკვე მატეოს ნაწილი პრეზენტაციისა, რომელიც მოკლედ შეესწრება ახსნას ის კონკრეტული დეტალები, თუ როგორ განვითარდება საერთოდ პროცესი შავი ზღვის ამ ქვეყნებში და საბოლოო ჯამში რა შეიძლება ველოდოთ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და ვიწყებთ შემდგომ პრეზენტაციას. Thank you, Matteo. We are beginning the next presentation. Thank you. Dear participants. წარმოგიდგენთ
the overall project, the aims and the objective that we have. დღეს შევეცდები აგიხსნათ, რატომ შევიკრიბეთ ჩვენ დღეს აქ და რის გაკეთებას გვგეგმავთ პროექტის ტურიზმი 4.0 შავი ზღვისთვის ფარგლებში. ასევე განვიხილავთ, რა საერთო სარგებლის მომტანი საქმის გაკეთება შეგვიძლია ერთად. პროექტის უმნიშვნელოვანესი ნაწილია სამუშაო შეხვედრები, ეგრეთ წოდებული ვორკშოპები. ადგილობრივ დონეზე ტარდება ვორკშოპების 3 ციკლი, ასევე იგეგმება დასკვნითი რეგიონული ვორკშოპის ჩატარება, სადაც მოხდება პროექტის ფარგლებში მიღებული შედეგების გაზიარება. We also have a final regional workshop. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ადგილობრივი ვორკშოპები უმნიშვნელოვანესია პროექტისთვის და მათი ორგანიზება ხდება პროექტში ჩართულ ყველა მონაწილე ქვეყანაში. ეს ქვეყნებია რუმინეთი, უკრაინა და საქართველო. ვორკშოპების საშუალებით ჩვენ შესაძლებლობა გვეძლევა კომუნიკაცია დავამყაროთ როგორც პოტენციურ მომხმარებელთან, ასევე მონაცემების პოტენციურ მფლობელებთან. შეხვედრის მიზანია ერთად განვიხილოთ აღნიშნული პროექტის ფარგლებში, როგორაა შესაძლებელი ეფექტური და კომერციულად მომგებიანი მექანიზმების შემუშავება, რომელსაც შეუძლია შეუწყოს ტურიზმის მდგრად განვითარებას შავი ზღვისპირეთში. დღეს ჩვენ ვორკშოპების პირველ სერიას ვესწრებით. ვორკშოპში მოხდება პროექტის წარდგენა და პროექტის დადებითი მხარეების განხილვა. ჩვენ ასევე განვიხილავთ პროექტში თქვენი ჩართულობის შესაძლებლობებს, რაც მონაცემთა გაზიარებაში გამოიხატება და რითაც თქვენ თქვენს წვლილს შეიტანთ შავი ზღვის რეგიონში ტურიზმის სექტორში ჩართული ბიზნესებისთვის და სხვა დაინტერესებული მხარეებისთვის სარგებლობის მომტანი მექანიზმების შემუშავებაში. სამომავლოდ დაგეგმილია ვორკშოპების დამატებით 2 სერია. რიგით მეორე ვორკშოპზე მოხდება მიღებული მონაცემების თქვენთვის გაზიარება და განხილვა, რათა კიდევ უფრო გაუმჯობესდეს პროექტის მოდელი და დაზუსტდეს მონაცემთა შეგროვების საბოლოო ასპექტები. მესამე ვორკშოპზე შევძლებთ ვაჩვენოთ ის შესაძლებლობები, რაც 4.0 ტექნოლოგიებს მდგრადი ტურიზმის განვითარების მიმართულებით გააჩნია როგორც შავი ზღვისპირეთში, ასევე საერთაშორისო დონეზე. Okay, so why coastal maritime tourism in the Black Sea? Clearly this is an area and a sector with a huge potential. რატომ ვაკეთებთ აქცენტს შავი ზღვისპირეთის საზღვაო ტურიზმზე? აშკარა რომ ამ რეგიონს და ტურიზმის სექტორს დიდი პოტენციალი აქვს. შავი ზღვა როგორც ტურისტული დესტინაცია ბოლო წლებში საშუალოდ 6%-ით იზრდება. რეგიონი მსოფლიო ტურიზმის წილიდან თითქმის 9%-ს იზიდავს და შავი ზღვის სანაპიროები ევროპული ვიზიტების თითქმის მეოთხედს იზიდავს. რეგიონს დიდი პოტენციალი აქვს უფრო მდგრადი, ინოვაციური და დივერსიფიცირებული ტურისტული შეთავაზებები შეიმუშაოს, რაც ადგილობრივ თემსა და ბიზნესებს უფრო მეტ სარგებელს მოუტანს. რა თქმა უნდა, ამ ეტაპზე ჩვენ ყველა პანდემიის კრიზისთან გამკლავების პროცესში ვართ. ამ საკითხის განხილვაც საინტერესოა, თუ როგორ შეუძლია დიდ მონაცემებს ჩვენი დახმარება ამ სიტუაციაში. თუმცა უნდა ითქვას, რომ ამავე დროს აღნიშნული პოტენციალის რეალიზება გამოწვევების წინაშე დგას. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ შავი ზღვისპირეთი არ ფლობს ისეთ ძლიერ და ცნობილ ტურისტულ ადგილებს, როგორიც სხვა რეგიონულ დესტინაციებს გააჩნია. ასევე ზღვისპირა ქალაქებსა და ტურისტულ ატრაქციებს უდგას სეზონურობის პრობლემა, რის გამოც ისინი ვერ ინარჩუნებენ მდგრადობას მთელი წლის განმავლობაში. მათზე მოთხოვნა მხოლოდ წელიწადის გარკვეულ დროსა და სეზონზეა კონცენტრირებული. საბოლოო ჯამში შავი ზღვისპირეთის, როგორც რეგიონის ცნობადობა მაინც შეზღუდულია. იმიჯი საკმაოდ ფრაგმენტულია საერთაშორისო ტურისტებს შორის. ასევე შენიშნება საკმაოდ ძლიერი დამოკიდებულება მასობრივ ტურიზმზე, რაც ეფუძნება მასობრივ ვიზიტებს და რასაც შეზღუდულ დამატებით ღირებულებასთან და ტურისტულ დანახარჯებთან ერთად გარემოზე და საზოგადოებაზე ძალიან დიდი ნეგატიური გავლენა ახლავს თან. აღნიშნული მასობრივი ტურიზმი ნამდვილად საფრთხედ შეიძლება იქცეს რეგიონისთვის. თუმცა ამასთანავე არსებობს შესაძლებლობებიც, რაც ერთი მხრივ გამოწვევების გადაჭრის, ხოლო მეორე მხრივ პოტენციალის განვითარების და გამოყენების საშუალებას იძლევა. მათ შორის საუბარია გლობალური პანდემიის კონტექსტზე, რაც ეჯგარეშია დიდ საფრთხეს უქმნის სექტორს გლობალური მასშტაბით. ჩვენ დღეს განვიხილავთ შემდეგ რელევანტურ საკითხებს. როგორ მოვუყაროთ თავის სექტორისთვის საჭირო ინფორმაციას და მონაცემებს? როგორ გავზარდოთ ცნობადობა პასუხისმგებლიან და მაღალმხარჯველუნარიან ტურისტებს შორის რეგიონულ და საერთაშორისო დონეზე, რომლებიც მოტივირებული არიან გაიცნონ რეგიონის კულტურას და აქ დრო გაატარონ. როგორ შევუწყოთ ხელი ინოვაციებსა და სინერგიას შავი ზღვის აუზის ქვეყნებში და საზღვაო ტურისტული დანიშნულების ადგილებში, როგორ მოვახდინოთ თქვენს და თქვენი კოლეგების ხელთ არსებული მონაცემების უკეთესი შედეგების მიღებისთვის გამოყენება. This project also fits within the broader common maritime agenda. პროექტი ასევე ეხმარება გასულ წელს ევროკავშირის მიერ მხარდაჭერილ საერთაშორისო საზღვაო დღის წესრიგს, რომელიც მხარს უჭერს საზღვაო ეკონომიკის მდგრად განვითარებას. აღნიშნული სტრატეგია დღის წესრიგში 3 ძირითად მიზანს აერთიანებს.
პირველი მიზანია ჯანსაღი საზღვაო და სანაპირო ეკოსისტემა. მეორე მიზანია კონკურენტუნარიანი, ინოვაციური და მდგრადი ეკონომიკა რეგიონისთვის. და მესამე მიზანია რეგიონის მასშტაბით საზღვაო ეკონომიკაში ინვესტირების მხარდაჭერა. თუკი თითოეული მიზნის მიღმა პრიორიტეტებს დავაკვირდებით, დავინახავთ, რომ დიდი ყურადღება ეთმობა მონაცემებს და ინფორმაციას. სწორედ აქ შეუძლიათ დიდ მონაცემებს თავისი წვლილი შეტანა აღნიშნულ დღის წესრიგში, ვინაიდან ტურიზმი როგორც სექტორი ბევრ პრიორიტეტულ მიმართულებას მოიცავს. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ნამდვილად შეგვიძლია დიდი მონაცემების გამოყენება საზღვაო ეკოსისტემის მდგრადობის უზრუნველსაყოფად, საზღვაო დაბინძურების და პლასმასით დაბინძურების საკითხის მოსაგვარებლად. ჩვენ შეგვიძლია გამოვავლინოთ, თუ რა დოზითაა პროცესზე ტურიზმი პასუხისმგებელი, თუ პირიქით, როგორ შეუძლია მსგავსი დაბინძურების შემცირება. ასევე შესაძლებელია გარემოს შესახებ მონაცემების გენერირების, მენეჯმენტის და გაზიარების ხელშეწყობა. ეს შედეგები არის მიღწევად შესაძლებელია ინოვაციური ბიზნეს მოდელების, კვლევისა, ინოვაციების და მდგრადი განვითარების მხარდაჭერის მეშვეობით. ეს არის ძირითადად, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ვინაიდან მონაცემების გამოყენებით ჩვენ მიზნად ვისახავთ ხელი შევუწყოთ ინოვაციურ ბიზნეს მოდელებს, ახალ ბიზნესებს და სერვისებს, რაც თავის მხრივ მდგრად განვითარებას უწყობს ხელს რეგიონში, უფრო ღირებული ტურისტული ვიზიტების მოზიდვის და გაზრდილი ბიზნეს შესაძლებლობების მეშვეობით. ეს არის მოკლედ რისი განხილვაც დღეს გვსურს, მაგრამ ყურადღება გვინდა გავამახვილოთ მონაცემებზე, როგორ შეგვიძლია ამ მონაცემების გამოყენება და როგორ შეგვიძლია გავტესტოთ ჩვენს მიერ ჩაფიქრებული სერვისები. შემდეგ პრეზენტაციაში, რომელსაც ჩვენი წამყვანი პარტნიორი არქტური წარადგენს, სწორედ ამ საკითხების განხილვა მოხდება. ჩვენ გვსურს განვიხილოთ, რა სახე შეიძლება მიეცეს პროექტს ტურიზმი 4.0 შავი ზღვისთვის, როგორ შეიძლება შეიცვალოს ჩვენი ტურიზმის აღქმა და ასევე მის ირგვლივ არსებული სექტორი. ეს ის ცვლილებებია, რომელიც უკეთესობის მომტანი იქნება რეგიონში სექტორისთვის. იმედი მაქვს, ჩვენი შეხვედრა და განხილვები საინტერესოდ ჩაიგვის. Thank you very much. So, I mean, we are at disposal if you have any burning question, I would imagine, but I understand that the idea is really to go ahead with the presentation and then have a full Q&A session at the end, right? But just in case, if you have any specific urgent question, we are already here. Thank you again. Matteo, thank you very much. Matteo, დაასრულა თავისი პრეზენტაცია, რა თქმა უნდა, ყველას მადლობა. გადაგიხადათ და თუ რაიმე მნიშვნელოვანი კითხვა გიტრიალებთ თავში და ეს ფიქრობ, რომ სასწრაფოა, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ ჩვენ მოგწეროთ Q&A განყოფილებაში, თუ არა და შეგვიძლია გაველოდოთ დაახლოებით 20 წუთი შემდგომი პრეზენტაციის დასრულებისას და ალბათ შემდგომ იქნება უმჯობესი ის, რომ დავსვათ კითხვები უშუალოდ ჩვენი პრეზენტატორების წინაშე. უკვე გადავდივართ, მინდა გითხრათ, მნიშვნელოვანი პრეზენტაციის ნაწილზე, რომელიც ამ კონკრეტულ დეტალებს, ტექნიკურ დეტალებს ეხება ჩვენი დიდი მონაცემების დამუშავებისა მდგრადი განვითარების ჭრილში და ეხლა უსმენთ ჩვენს სლოვენიელ პარტნიორებს კომპანიიდან არქტური, ტომი ილიაში და უშკა სტარჩპეჩენი. Thank you very much for your patience, Tommy and Urshka, and floor is yours, please. Hello, hi everybody. Hi from our side. Greetings from Slovenia. I'm Urshka Starspeceni, this is Tommy Iljaš. We are representative of Arctur, and we hope to inspire you now with our ideas about Tourism 4.0 and to start a successful collaboration together. Yes. Thank you. მოკლედ ვიწყებ შემდეგი პრეზენტაციას. ტომის და უშკას აქვს ძალიან დიდი იმედი, რომ ესე ვთქვათ, ეს პრეზენტაცია თქვენ მოგცემთ გარკვეულ ინსპირაციას იმისა, რომ საბოლოო ჯამში ერთად შევძლოთ დიდი მონაცემების ჯერმოგროვება, შემდგომ დამუშავება და შემდგომ ამ ყველაფრის მდგრადი განვითარებისთვის გამოყენება და მოდი ვნახოთ, როგორ შეიძლება მოხდეს ეს ყველაფერი. მადლობა ყურადღებისთვის. So, Ushka and Tommy, thank you very much again. We are beginning the final presentation.
Today we will present you. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ტურიზმის გავლენის მოდელის შესახებ. იმედი გვაქვს აღნიშნული მოდელი მოახერხებს თქვენს შთაგონებას და მაშინ დაინახავთ ტურიზმის მომავალს. ტურიზმი 4.0-ის იდეა და ხედვა. პროექტის ტურიზმი 4.0-ის შავი ზღვისთვის ფარგლებში მდგომარეობს ტურიზმის პოზიტიური გავლენის გაძლიერებაში. დაწყებამდე ჩვენს შესახებ მოგახსენებთ რამდენიმე სიტყვით, არქტური თანამედროვე ტექნოლოგიების სფეროში მოღვაწე კომპანიაა 40-წლიანი გამოცდილებით, საიდანაც გამოცდილების უდიდესი ნაწილი 4.0-ის ინდუსტრიაზე მოდის. რა ტექნოლოგიები მოისაზრება 4.0-ის ინდუსტრიაში? მხოლოდ რამდენიმე მათგანს ჩამოვთვლი, ეს არის საგნების ინტერნეტი, დიდი მონაცემების ანალიტიკა, ბლოკჩეინი, ვირტუალური რეალობა, ხელოვნური ინტელექტი და ასე შემდეგ. ჩვენ გვაქვს კარგი გამოცდილება ეს რთული და საკმაოდ ძვირადღირებული ტექნოლოგიები მცირე და საშუალო ზომის კომპანიებში დავნერგოთ. საკმაოდ ბევრი ვიფიქრეთ დამატებით, რომელ სფეროში შეგვეძლო ამ ჩვენი ცოდნის დანერგვა და გამოყენება, სწორედ აქედან დაიბადა პროექტის 4.0 ტურიზმის იდეა. ჩვენ ვუძღვებით სლოვენიის ისტორიაში სახელმწიფოს მიერ დაფინანსებულ ტურიზმზე ორიენტირებულ ყველაზე მსხვილ კვლევისა და განვითარების პროექტს, სადაც ასევე თავმოყრილია ყველაზე მსხვილი უნივერსიტეტები ქვეყნის მასშტაბით. გარდა ამისა, ჩვენ ვუძღვებით სადემონსტრაციო საპილოტე პროექტს, სადაც ჩართულია ტურიზმის სფეროს სერვისის ყველა მსხვილი მიმწოდებელი და რომელიც პირველი პროექტის ფარგლებში დაგროვებულ ცოდნას ეფუძნება. პროექტი ტურიზმი 4.0 შავი ზღვისთვის შემდეგი ნაბიჯია, რომელიც ჩემს მიერ უკვე მოხსენიებულ საინტერესო პარტნიორებთან განხორციელებული პროექტების ფარგლებში შეძენილ გამოცდილებას ეფუძნება. აქვე ვისაუბრებ იმ ძირითად იდეებზე, რის დანერგვასაც ტურიზმში ვგეგმავთ. პირველ რიგში უნდა ვახსენო ტექნოლოგიების ენა, რომლის გამოყენება მაღალი ტექნოლოგიების სექტორში ხდება, მაგალითად ტექნოლოგიის მზაობის დონის სქემა, რომელიც ტექნოლოგიების სექტორში მოღვაწე დეველოპერებს ეხმარება დაინახონ განვითარების რა ეტაპზეა კონკრეტული პროექტი ან იდეა. ამ სქემაზე დატანილია ის პროექტები, რომელიც უკვე ვახსენე. პირველი კვლევისა და განვითარების პროექტი, რომელიც განვითარების შემდეგ ეტაპზეა და მეორე ტურიზმი 4.0 შავი ზღვისთვის, რომელსაც დღეს წარმოვადგენთ. ეს პროექტი ჩვენს კვლევების განვითარებისა და დატესტვის მიმართულებით მიღებულ გამოცდილებას აყრდნობა, რის მეშვეობითაც მოხდება მისი ჩაშვება და ბაზარზე გატანა. ჩვენი ხედვა და ძირითადი მიდგომა ტურიზმის ტრადიციული აღქმისგან შორს დგას. იმ აღქმისგან, სადაც ტურისტი მთავარი მოქმედი პირია და გვევლინება ეკოსისტემის ცენტრად. ჩვენ ამის შეცვლა გვსურს. თუ კი ტურიზმის მდგრადი განვითარება გვსურს, ცენტრში უნდა მოექცეს ადგილობრივი მოსახლეობა. სწორედ ადგილობრივი მოსახლეობა, მათი ცხოვრების დონე არის ცენტრი, რომლის ირგვლივ ჩვენ ვაშენებთ და რომლის ირგვლივ ვაერთიანებთ ყველა დაინტერესებულ მხარეს. უფრო მეტი სიცხადისთვის გაჩვენებთ, როგორ ვქმნით და ვაყალიბებთ ტურიზმი 4.0-ის მთლიან სისტემას და რას ეფუძნება იგი, ახლა სიტყვას გადავცემ ტომის. თავს არ შეგაწყენთ ტექნიკური დეტალებით, მაგრამ აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ ჩვენი ამოსავალი წერტილი მონაცემებია, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა შევაგროვოთ და გავაანალიზოთ რეალური მონაცემები, რათა მივიღოთ ერთი მხრივ კარგი გადაწყვეტილებები, ხოლო მეორე მხრივ ნათლად მოვახდინოთ მომავლის პროგნოზირება. ჩვენ უნდა ვიმუშაოთ მაღალ ტექნოლოგიებთან და შემდეგ ეს ტექნოლოგიები უნდა გადავთარგმნოთ ძალიან მარტივ და ადვილად გასაგებ მოდელებში, რისი მეშვეობითაც ტურიზმის სფეროზე პასუხისმგებელი სახელმწიფო ორგანოები და გადაწყვეტილების მიმღები პირები მარტივად შეძლებენ მონაცემების აღქმას და ამაზე დაყრდნობით ინფორმირებული გადაწყვეტილებების მიღებას. სხვაგვარად რომ ვთქვათ, ეს არის კოლაბორაციის ძალიან კომპლექსური პლატფორმა, დიდი მონაცემების ანალიზის ხელსაწყო. ეს სისტემა ეყრდნობა 4 ძირითად მდგენელს. ერთ-ერთი მათგანი ტურიზმის გავლენის მოდელია, რომელზედაც გავამახვილებთ ყურადღებას დღეს. მეორე მდგენელია ტურისტების ნაკადები და მათი მართვის მექანიზმები. შემდეგი ორი მდგენელი ძალიან საინტერესო ბლოკჩეინზე დაფუძნებული მექანიზმებია. აქედან ერთი კოლაბორაციის ელექტრონული ვაუჩერი, ხოლო მეორე პერსონალური ციფრული პასპორტი. ასევე მნიშვნელოვანია იცოდეთ, რომ ბაზარზე უამრავი სხვა აპლიკაცია და პროგრამა არსებობს, რომელიც საკითხების გადაჭრაში გვეხმარება. ჩვენ ვახდენთ ამ აპლიკაციების და პროგრამების გაუმჯობესებას და მათ ტურიზმი 4.0-ზე მორგებას. საბოლოოდ ჩვენ ვგეგმავთ ტურიზმის 4.0-ის ცოცხალი ლაბორატორიის შექმნას ჯერ სლოვენიაში და შემდეგ მსოფლიოს
გაჩვენოს სხვადასხვა კუთხეში, სადაც მოხდება იმის დემონსტრირება, თუ რა სარგებლობის მოტანა შეუძლია ამ ტექნოლოგიებს ტურიზმის ღირებულებების ჯაჭვისთვის, რაშიც მოიაზრება ძალიან ბევრი რგოლი, საკვები პროდუქტების მიმწოდებლები, მუნიციპალიტეტები, ტურიზმში დასაქმებულები და ასე შემდეგ. ჩვენ ვაჩვენებთ, როგორ ავაშენოთ ახალი დროის ტურიზმი. აქ მოხდება საკმაოდ გიჟური იდეების დატესტვა და მათი ვალიდურობის დადასტურება. რა თქმა უნდა, ყველა იდეა ვერ იქნება კარგი, თუმცა ჩვენი მიზანია გამოვავლინოთ ძალიან ბევრი წარმატებული იდეა. მოდით დავიწყოთ ტურიზმის გავლენის მოდელით, რომლის მეშვეობით ჩვენ შეგვიძლია გავაანალიზოთ ტურიზმის გავლენა არა მხოლოდ ერთ კონკრეტულ სფეროზე, მაგალითად ეკონომიკაზე, არამედ ბევრ სხვადასხვა მიმართულებაზე. ეს ძალიან კომპლექსური მექანიზმია, მაგრამ ჩვენ იგი ისე დავაგეგმარეთ, რომ გენერირებული შედეგები რაც შეიძლება მარტივად ყოფილიყო აღსაქმელი. აღნიშნული ხელსაწყოს გამოყენების შემდეგ ყველა დაინახავს ტურიზმის მდგრადი განვითარების განმოსახედიდან, რა ეტაპზე არიან და როგორ შეუძლიათ უფრო მეტი მდგრადობის მიღწევა. ვინაიდან ჩვენ სწორედ გაეროს მდგრადი განვითარების მიზნებს მივყვებით. როგორც ურშკამ ახსენა და ასევე სლაიდზე შეგიძლიათ ნახოთ ტურიზმის მდგრადი განვითარებისთვის აუცილებელია ადგილობრივი საზოგადოების, ადგილობრივი მოქალაქეების ტურიზმის პროცესისადმი დადებითი განწყობა. თუ კი ისინი კმაყოფილები არიან ტურიზმის გავლენით გარემოზე საზოგადოებაზე, ისინი მხარს დაუჭერენ ტურიზმს, რასაც გრძელვადიან პერსპექტივაში კარგი შედეგების მოტანა შეუძლია. მე ზუსტად ვიცი, რაზეც ვსაუბრობ, იმის გათვალისწინებით, რომ როგორც ალბათ იცით, National Geographic-ის და ბევრი სხვა პლატფორმის მიერ სლოვენია ძალიან ბევრჯერ დასახელდა, როგორც მსოფლიოში ყველაზე მდგრადი ქვეყანა. ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ ადგილობრივი პარტნიორების ჩართულობა, მათთან თანამშრომლობა და კოლაბორაცია უმნიშვნელოვანესია. რეალური მონაცემები, აქ ვსაუბრობთ რეალურ მონაცემებზე და მონაცემებზე დაყრდნობით გადაწყვეტილებების მიღებაზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ბაზარზე არსებობს ძალიან ბევრი პროდუქტი თუ ხელსაწყო, რომელიც არ ფუნქციონირებს მონაცემებზე დაყრდნობით. ასევე მნიშვნელოვან როლს თამაშობს აღქმა. არსებობს სფეროები, რომელზეც ტურიზმს აქვს პოზიტიური გავლენა, მაგრამ ხალხის აღქმაში ეს პირიქითაა. ამავე დროს ძალიან ბევრი ტურიზმის მხოლოდ ნეგატიურ გავლენაზე ამახვილებს ყურადღებას. ზოგიერთს კი ავიწყდება ტურიზმის უდიდესი პოზიტიური გავლენა. ზოგიერთი ფიქრობს, რომ ტურიზმს პოზიტიური გავლენა აქვს გარკვეულ სფეროებზე. რეალურად კი ეს გავლენა ძალიან ცუდით შეიძლება იყოს. მოდით ვნახოთ, როგორ მუშაობს ეს. პირველ რიგში, როდესაც კონკრეტულ ადგილზე ვსაუბრობთ, აუცილებელია სათანადოდ განისაზღვროს გეოგრაფიული ადგილები. მაგალითად, ერთი კონკრეტული ტურისტული დესტინაციის ფარგლებში მოხდეს მსგავსი პარამეტრების მქონე ადგილების იდენტიფიცირება. რათა მოხდეს სხვადასხვა მიკრო გეოგრაფიული არეალების ერთმანეთისთვის შედარება, ჩვენ შეიძლება აბსოლუტურად სხვა შედეგები მივიღოთ მიუხედავად იმისა, რომ ეს ადგილები ერთსა და იმავე რეგიონშია განლაგებული. ჩვენ როგორც წესი არ ვასაშუალოებთ ქვეყნის შიგნით მიღებულ მონაცემებს. ეს არასწორია. ჩვენ აუცილებლად მიკროდონეზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება, რათა რეალურად მოხდეს ტურისტული დესტინაციის ანალიზი. ასევე ჩვენ ვახდენთ მონაცემთა წყაროების იდენტიფიცირებას. ჩვენ ძალიან ბევრი მონაცემები გვჭირდება სხვადასხვა წყაროსგან, რაშიც მოიაზრება წყლის მომარაგება, ტრანსპორტის ნაკადის კონტროლი, საჰაერო ნაკადები და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი წყაროა როგორც სახელმწიფო, ისე არასამთავრობო დონეზე. აქვე უნდა ვახსენოს საზოგადოებრივი ორგანიზაციები, არასამთავროები, კულტურული დაწესებულებები და ასე შემდეგ. ჩვენ ინფორმაციის შეგროვებას ბევრი სხვადასხვა წყაროსგან ვახდენთ. წყაროების იდენტიფიცირებას რაც შეეხება, აქ რა თქმა უნდა გვჭირდება ადგილობრივი სპეციალისტების ჩართულობა. ასევე უმნიშვნელოვანესია კითხვარების შევსება, რომელიც ბევრ კითხვას შეიცავს, რის საფუძველზეც ხდება კონკრეტული რეგიონის ან დესტინაციის შეფასება. ამიტომაც ამ კითხვარის შევსება ზოგჯერ არაერთი დღე და კვირა სჭირდება. ამას ვერ გააკეთებ ერთ საათში. ეს ძალიან რთული სამუშაოა. ეს შესაძლებელი ხდება მხოლოდ ჩვენი ექსპერტების დახმარებით და ჩვენ კონსორციუმში ძალიან კარგი ექსპერტები გვყავს. მათი როლია დაგეხმაროთ თქვენ ამ პროცესის განმავლობაში თავიდან ბოლომდე გაერკვეთ. თქვენ მარტო არ იქნებით. ბოლოს კი მიიღებთ რეპორტს დეტალური ახსნა განმარტებით. თუ კი უფრო სიღრმისეული დეტალები დაგაინტერესებთ, მათი ნახვა შესაძლებელი იქნება ჩვენი ექსპერტების მიერ შემუშავებულ რეკომენდაციებში. გეოგრაფიული არეალის სწორ შერჩევაზე რომ ვისაუბროთ, აქ სლოვენიის მცირე ნაწილს ხედავთ. ჩვენ ვახდენთ ინფორმაციის შეგროვებას ამ კონკრეტულ ტერიტორიაზე. თუ კი მსგავსი მიდგომებით ვიმოქმედებთ მთელი ქვეყნის მასშტაბით, საბოლოოდ მთლიანი ქვეყნის ძალიან კარგ ანალიზს და შეფასებას მივიღებთ.
ბევრი ქვეყნისა და მთავრობის წარმომადგენელი გვეკითხება, რეალურია თუ არა მივაღწიოთ გაეროს მდგრადი განვითარების მიზნებს. ჩვენი პასუხია დიახ, რადგანაც ჩვენ მონაცემებზე დაყრდნობით მოქმედებთ. თუ კი ინფორმაციის შეგროვებას თქვენ ქვეყნის პატარ-პატარ ნაწილებიდან, მიკროლოკაციებიდან ახდენთ და შემდგომ განახორციელებთ ამ მონაცემების შეწონვას, საბოლოოდ შეძლებთ მიიღოთ მთელი ქვეყნის ძალიან ზუსტი შეფასება. მთავრობის ბევრი წარმომადგენლისთვის ჯერ კიდევ ძალიან რთულია მიიღონ ის შედეგები, რაც მდგრადი განვითარების მიზნებისთვისაა საჭირო. რა თქმა უნდა, ბევრს მუშაობთ კითხვებზეც. ძალიან ბევრ კითხვას ვსვამთ ცხოვრების სხვადასხვა ასპექტზე, რაშიც შედის მაგალითად დაზუსტებული ციფრები მანქანების რაოდენობის შესახებ. CO გამონაბოლქვის რაოდენობა და ასე შემდეგ. კითხვარი ასევე მოიცავს თვისობრივ შეკითხვებს სამთავრობო დონეზე თანამშრომლობის შესახებ, მაგალითად ადგილობრივ მთავრობასა და არასამთავრობო ორგანიზაციებს შორის და ასე შემდეგ. როგორც უკვე ვახსენე, კითხვარი საკმაოდ კომპლექსურია, მაგრამ მარტივია გამოსაყენებლად, ვინაიდან საკმაოდ კარგადაა ჩამოყალიბებული. როგორც ხედავთ, კითხვების 5 ძირითადი ჯგუფი გვაქვს, რაშიც შედის საბაზისო კითხვები: გარემო, ეკონომიკა, საზოგადოება და კულტურა და კოლაბორაცია. გარდა ამისა, გვაქვს ბევრი ქვეკატეგორია და ქვეკითხვები, საიდანაც ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვები გაცემული პასუხების სიზუსტის შესახებაა დასმული. ეს კითხვები შემდეგნაირია: რამდენად ზუსტია თქვენი პასუხი? პასუხი ვარაუდზეყნობა თუ მას კვლევა და გამართული მეთოდოლოგია უმაგრებს ზურგს? სლაიდზე მოცემულია კითხვის ნიმუში. ერთი კითხვა ელექტროენერგიის მოხმარების შესახებაა და მეორე კითხვა უსაფრთხოებას ეხება. ეს უკვე საბოლოო შედეგია. პროცესის ბოლოს დესტინაცია ღებულობს დეტალურ რეპორტს, რაც მოიცავს დაახლოებით 20-დან 40 გვერდამდე რეკომენდაციებს და ანალიზს და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ყურადღებას გავამახვილებ მხოლოდ ერთ საბოლოო შედეგზე, რომელიც წარმოდგენილია ტურიზმის გავლენის მოდელის პოზიციონირების სქემის სახით. აღნიშნული საკმაოდ მნიშვნელოვანია, ვინაიდან ამ ვიზუალიზაციით ჩვენ გვსურს ვაჩვენოთ ნეგატიური და პოზიტიური გავლენა. ერთი ღერძი აღნიშნავს რესურსების მოხმარებას, რომელიც ამავე დროს ნეგატიურ გავლენას წარმოადგენს. როგორც ხედავთ, რესურსების გამოყენება შემდეგი ცნებებით იზომება: მინიმალური, ასატანი, კრიტიკული, დამანგრეველი. პოზიტიური გავლენა გამოისახება მიღებული სარგებლის სახით და იზომება შემდეგი ცნებებით: მცირე, მოზრდილი, მნიშვნელოვანი და შესანიშნავი. აქედან გამომდინარე, დესტინაციის ამ სქემაზე მიენიჭება კონკრეტული ადგილი. აქ ჩვენ ასევე სხვა პარამეტრს, ეგრეთ წოდებულ პოზიციის ფერს ვამატებთ, რომელიც გამოსახავს დაკავებული პოზიციის ზოგადი მდგომარეობის ღირებულებას. როგორც ხვდებით, წითელი აღნიშნავს ცუდს, ყვითელი საშუალოს და მწვანე შესანიშნავს. ჩვენ ასევე ვადგენთ კიდევ ერთ პარამეტრს, რა იქნება ამ დესტინაციის მომავალი, რა სამომავლო გათვლების გაკეთება შეიძლება. ამ ნაწილში ჩვენ რეალურ მონაცემებზე კი არ ვსაუბრობთ, არამედ წინასწარ შეფასებაზე. ეს არის მონაცემების წინასწარი შეფასება. რა თქმა უნდა, ჩვენ შევძლებთ ამ ნაწილში ხელოვნური ინტელექტის საშუალებით მოვახდინოთ წინასწარი პროგნოზირების ინტეგრირება. თუმცა ამის გაკეთება მეორე ეტაპზე იგეგმება. წინასწარი გათვლები შესაძლოა ნებისმიერ მიმართულებას მიუთითებდეს. მწვანე მიმართულებები, მწვანე ვექტორები კარგია. ეს კარგი მიმართულებაა და მიანიშნებს გაუმჯობესებაზე მეტი პოზიტიური და ნაკლები ნეგატიური გავლენა. ყვითელი ის არის მიუთითებს იმაზე, რომ თქვენ იმავე მაჩვენებელს ინარჩუნებთ. მაგალითად, თქვენ შეიძლება გეზრდებოდეთ ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი, მაგრამ ამავე დროს იზრდებოდეს ნეგატიური გავლენა, ანუ რესურსების გამოყენება, ან პირიქით, ორივე მაჩვენებელი იკლებდეს. ასევე გვაქვს წითელი ისრები, რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენი მიმართულება არც ისე კარგი და მდგრადია. თქვენ არასწორი მიმართულებით მიდიხართ, რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენ დახარჯავთ მეტ რესურსს, რაც ზრდის ნეგატიურ გავლენას, ხოლო თქვენი პოზიტიური გავლენა იმავე დონეზე დარჩება. ან დაიკლებს. ამ შედეგებით ვღებულობთ დესტინაციების 4 ჯგუფს. რა თქმა უნდა, ყველას უნდა იყოს ჩემპიონი, იმიტომ რომ ესაა დესტინაციები, რომლებიც მიიღებენ დიდ სარგებელს რესურსების ნაკლები დანახარჯით და ნაკლები ნეგატიური გავლენით. აქედან გამომდინარე, ყველა სწორედ ამ პოზიციას უმისნებს. ასევე გვაქვს ორი ყვითელი ექსპლუატატორების და მძინარეების ჯგუფი. და ასევე გვაქვს ბოროტად გამომყენებლების ჯგუფი, რაც სამწუხაროა. რეალობა ისაა, რომ სოფლიოში საკმაოდ ბევრი ბოროტად გამომყენებელი დესტინაციაა, რომელიც ანადგურებს ბუნებას, გარემოს, საზოგადოებას და სანაცვლო ტურიზმიდან სარგებლის პატარა წილს იღებს. მსგავსი შედეგების ქონა, რა თქმა უნდა, არავის სურს.
თუკი წლიდან წლამდე მონაცემებს ვადარებთ და ვხედავთ, რომ ჩვენ ყვითელი მოზრდილი და კრიტიკული პოზიციიდან გადავინაცვლეთ მარჯვნივ, მწვანე პოზიციისკენ. ეს კარგი ცვლაა. ამიტომაც არის ის არის მწვანე. ჩვენი სამომავლო პროგნოზი უკეთესიც კია. ჩვენ გეგმავთ ჩვენი დესტინაცია კიდევ უფრო განვავითაროთ და უკეთესი პოზიციისკენ ვუბიძგოთ. მსგავსი დესტინაციები იმსახურებენ მდგრადობის ჩემპიონებად იწოდებოდნენ. ჩემპიონები, რადგან ისინი ჩემპიონებს შორის პოზიციას იკავებენ და მდგრადები, რადგან ის არის სამომავლოდ უკეთესი პოზიციის დაკავებისკენ მიუთითებს. ეს სწორედ ის შედეგია, რისი მიღწევაც ყველა სურს. როგორც უკვე აღვნიშნეთ, ჩვენ გვაქვს სტანდარტული კითხვები მონაცემების სიზუსტის შესახებ, ვინაიდან ჩვენი სურვილია ვიცოდეთ, რამდენად ზუსტია ჩვენი მონაცემები. რა ტიპის წყაროა, ციფრული თუ სხვა ფორმის, რა სიხშირით ხდება მონაცემების შეგროვება და ასე შემდეგ. ამის შემდეგ ჩვენი სპეციალური მეთოდოლოგია გამოყენებით ვაანალიზებთ, რამდენად ზუსტია მოწოდებული პასუხები. ჩავერთვებით და ვიტყვი, რომ ხარისხიანი შეფასების მისაღებად უნდა გვესმოდეს, რომ რაც უფრო ზუსტია მონაცემები, მით უფრო ზუსტი და ნათელია მიღებული სურათი და შედეგები. რა თქმა უნდა, ნებისმიერი სახის მონაცემების შეყვანა შეგვიძლია, მაგრამ ეს არ მოგცემს თქვენი დესტინაციის რეალურ სურათს. ამიტომაც გვსურს მაქსიმალურად შევუწყოთ ხელი რეალური მონაცემების შეგროვებას, რათა მივიღოთ მონაცემებზე დაყრდნობით მოქმედი ტურიზმის რეალური სურათი. ასევე კარგად გვესმის, რომ შავი ზღვის რეგიონში ადგილობრივ მთავრობას და დესტინაციას გარკვეულ საკითხებზე არ მოეპოვება ზუსტი მონაცემები. თუ კი გსურთ მაგალითად ზუსტად გაზომოთ მანქანების მოძრაობა და ნაკადი, რეკომენდაცია იქნება მანქანის ნაკადების მთლელების დამონტაჟება მნიშვნელოვან ქუჩებზე და პოპულარული დესტინაციებისკენ მიმავალ გზებზე. ამ გზით შესაძლებელი გახდება ტურისტების ნაკადების გარკვეულწილად გაანალიზება. მერწმუნეთ, ბევრი ევროპული კომპანია არსებობს, რომელსაც შეუძლია საჭირო ტექნოლოგიის დანერგვაში თქვენი დახმარება. აღნიშნული მთლელი ტექნოლოგიები ფართოდაა ხელმისაწვდომი არც თუ ისე მაღალ ფასად. მსგავსი პროექტებისთვის დაფინანსების მოპოვება ასევე შესაძლებელია ევროკავშირის ან მის მიერ დაფინანსებული პროექტებისგან. ის მონაცემები, რისი მიღებაც შეგიძლიათ, ვთქვათ, საგნების ინტერნეტის ტექნოლოგიების დანერგვით. ძალიან მნიშვნელოვანია პროგნოზების გენერირებისთვის, თქვენი სამომავლო განვითარებისთვის, თქვენს მიერ სისტემის გაკონტროლებისთვის და ზოგადად დესტინაციის მენეჯმენტისთვის. უშკა, რაიმე სხვა არ დაამატებდი ტურისტული ნაკადების შესახებ. Good. Urshka, would you like to tell something about the flows? Let's see an example. დიახ, შევხედოთ მაგალითს, როგორ შეგვიძლია ამ მონაცემების გამოყენება და რა საინტერესო და ღირებული შედეგის მოტანა შეუძლია მათ გადაწყვეტილების მიღების პროცესში. ტურისტების ნაკადი მეორე მდგენელის მაგალითია, რომელიც ტომმა უკვე ახსენა. ეს სლაიდი გვიჩვენებს ტურისტების ნაკადების მოძრაობას სლოვენიაში. ეს მონაცემები არა რეალური, არამედ სადემონსტრაციოა, რომ გაჩვენოთ, როგორ მუშაობს ამის უკან სისტემა. ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთს შევადაროთ სხვადასხვა ეროვნება, საიდან შემოდიან და ტოვებენ ტურისტები ქვეყანას. ეს საშუალებას გვაძლევს დავინახოთ, რომელი მიმართულებით გვსურს ტურისტული ნაკადების გადამისამართება. საინტერესო იყო იმის გაგება, რომ როდესაც ადამიანები ზაფხულში ზღვაზე დასასვენებლად მიემგზავრებიან, მაგალითად ხორვატიაში ან სხვა ქვეყანაში, ისინი სლოვენიას მხოლოდ სატრანზიტოდ იყენებენ და არ რჩებიან ქვეყანაში. მაგრამ როდესაც ისინი უკან ბრუნდებიან ზღვაზე დასვენების შემდეგ, უფრო მოწადინებულები არიან გზად საინტერესო ადგილები აღმოაჩინონ. ამ მონაცემების გამოყენებით კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა შეიძლება რეკლამირების კუთხით. ვინაიდან ვიცით, რომ უმჯობესია ადამიანებს მოუწოდოთ ქვეყანაში დარჩენისკენ და კონკრეტული აქტივობებისკენ, როდესაც ისინი არ დადეგებიდან უკან ბრუნდებიან. ასევე შესაძლებელი ხდება ხალხის ნაკადების გადანაწილება საცობების თავიდან აცილების მიზნით, რასაც შედეგად ტურისტული გამოცდილების გაუმჯობესება მოყვება ქვეყანაში. ეს მხოლოდ პატარა მაგალითია იმის თუ რამდენად მნიშვნელოვანი და სასარგებლოა მონაცემების შეგროვება, ვინაიდან ეს სხვადასხვა სცენარის სიმულირების და მყისიერი გადაწყვეტილებების მიღების საშუალებას გვაძლევს. ასევე COVID-19 ვირუსმა გვაჩვენა, რომ ჩვენს მიერ მიღებული გადაწყვეტილებები არ არის მხოლოდ ჩვენს სუბიექტურ აღქმებზე დაფუძნებული, მაგრამ მონაცემების გამოყენება და მათთან თამაში ნამდვილად შესაძლებელია. ეს არის ხელსაწყოები, რომელიც დაგეხმარებათ გადაწყვეტილების მიღებაში და მიღებული გადაწყვეტილებების შედეგების დანახვაში.
And surely, რა თქმა უნდა აღინიშნოს, რომ ტურისტული ნაკადების გაზომვა და ანალიზი მონაცემთა დაცვის ევროპული სტანდარტებით და მონაცემთა დაცვის ზოგადი რეგულაციების სრული დაცვით ხორციელდება. ეს მნიშვნელოვანია, ვინაიდან ანალიზის შემდეგ თქვენ შეგიძლიათ ჩაატაროთ ექსპერიმენტები პროგნოზირებებთან, რაც ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ იცოდეთ, რას შეიძლება ელოდოთ მომავალ წელს და რისი გაკეთება შეგიძლიათ დღეს. ეს საშუალებას გვაძლევს წინასწარ გამოვითვალოთ, თუ რომელი ადგილები იქნება გადატვირთული ტურისტებით. აქ ხედავთ წითელი ზონების მაგალითს, რომელიც გარკვეულ დროში ტურისტებით გადაიტვირთება. რისი გაკეთება შეგვიძლია ამასთან მიმართებაში. როგორც შეგვიძლია ტურისტების ნაკადების გადამისამართება წითელი ზონებიდან ტურისტულად ნაკლებად დატვირთულ ადგილებში. გარდა ამისა, ტურისტების ნაკადების გადასამისამართებლად ჩვენ შეგვიძლია ბევრი საინტერესო მომსახურება და ატრაქცია შევთავაზოთ ტურისტებს. არსებობს ძალიან ბევრი გზა ტურისტული ნაკადების სამართავად. უფრო მნიშვნელოვანია შევისწავლოთ ეს ნაკადები და გავიგოთ, თუ რა შეზღუდვები აქვს ამ თუ იმ დესტინაციას. ამ დროს შემოდის თამაში ტურიზმის გავლენის მოდელი. ეს არის რის გაკეთებასაც ჩვენ გეგმავთ თქვენი დესტინაციისთვის პროექტის ტურიზმი 4.0 შავი ზღვისთვის პარაგლებში. და ბოლოს იმედი გვაქვს შევძელით თქვენთვის აგვეხსნა ის სარგებელი, რის მიღებაც თქვენ შეგიძლიათ მონაცემების შეგროვების სტრატეგიულ დონეზე დაწყების შემთხვევაში. იმედი გვაქვს ასევე მხარს დაგვიჭერთ საჭირო მონაცემების და ინფორმაციის შეგროვებაში, რის გამოყენებასაც დესტინაციის ანალიზისთვის მოვახდენთ. მადლობა ყველას ყურადღებისთვის. Ushka and Tommy, maybe you would like to add the final words to your presentation. Well, thank you. I hope you understood the basics of the technology pillars of Tourism 4.0. It was a very short time, but we are willing to introduce you more in details, even one-to-one teleconference, and we can explain you much better into the deeper through our partner in Georgia as well. So we hope we will cooperate somehow, and now we are ready here for your questions. Thank you, Tommy. მოკლედ მეგობრებო, დაასრულდა პირველი ნაწილი ჩვენი პრეზენტაციებისა, ამით უბრალოდ პრეზენტაციების ნაწილი ჩვენი ვებინარისა და Tommy's კომენტარი ფინალური გახდათ ის, რომ ჩვენ მზად ვართ ყველა თქვენთაგანთან სურვილის შემთხვევაში ცალკე პირისპირ გავიაროთ ეს საკითხები და კიდევ უფრო ჩაურმავდეთ იმას, თუ რა შეგვიძლია ერთობლივად გავაკეთოთ და მეორეს მხრივ როგორი ინფორმაცია შეიძლება მივიღოთ თქვენგან, ან პირიქით ჩვენ მოგაწოდოთ თქვენ და სამომავლოდ შეიძლება ესე ვთქვათ ეს იყოს ურთიერთთანამშრომლობის შედეგად მომგებიანი გზების ძიება და ზოგადად მდგრად განვითარებაზე ფიქრი. მოკლედ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. მე ახლა დავიწყებ თქვენს სათითაოდ ესე ვთქვათ გადმოკონვერტირებას რეალურ რეჟიმში, რომელიც მოგცემს საშუალებას იმისა, რომ დავსვათ კითხვები, რომელიც შესაბამისად მოგცემთ თქვენ საშუალებას იმისა, რომ სრული შემთხვევაში ჩანდეთ ეკრანზე, ან მინიმუმ გქონდეთ თქვენი მიკროფონები ჩართული და ესე საუბრობდეთ, ამას რა თქმა უნდა თქვენი სრული სამებრ გადაწყვეტ და მე დამჭირდება ალბათ 2-3 წუთი მაქსიმუმ იმისათვის, რომ სათითაოდ ყოველ თქვენთაგანი გადმოვიყვანო რეალურ რეჟიმში, რადგანაც ტექნოლოგიურად ამის საშუალებას არ იძლევა ერთი ღილაკზე დაჭერით ეს პროგრამა და ვთქვათ დაგვიგოდოთ 2 წუთი. Thank you very much to our panelists. I explained to our participants that now we will begin promoting them to the real process to begin the discussion and the possible questions, and it will take probably 2 minutes to finalize that as I'm going to do it one by one because of the options we are having in the Zoom. Thank you.
usually we need someone to break the ice, right? Sure. But I guess the attendees also need like few minutes to think about the questions and think about the information we already gave to them. So it is a good pause, I guess. Yeah, it's very important to understand and give to understand how this will work actually. And the presentation of Tommy was on this point actually. So any practical question could be also something to be discussed. Sure. And maybe if I may, I mean, on our side, you know, it would be nice to see whether participants feel this is something that might be interesting for them to be further informed, and you know, if they find it valuable for them as an opportunity, so that we can then identify how to move forward. You know? I guess then the more detailed question might follow later. So finally, all of them are with us. Thank you to our panelists for our patience, and I will make like few words, brief introduction again to the second part of our discussions in Georgian, and I will come back to you. Sophie Gotua will be assisting us in interpretation of the Georgian comments or possible questions. She will be in charge of the task. მეგობრებო, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველას იმისათვის რომ ხართ ჩვენთან ერთად. ძალიან კარგია რომ შევძელით და ესე ვთქვათ ეს ნახევარი საათი დავუკვირდეთ ამ კონკრეტული საკითხების განხილვას და იმედი გვაქვს რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ესე ვთქვათ მივიღებთ კონკრეტულ კითხვებს, კომენტარებს ან მოსაზრებებს თქვენგან და შესაბამისად ჩვენი ევროპელი კოლეგებიც მზად იქნებიან ამ კითხვებს უპასუხონ სიღრმისეულად და კიდევ უფრო მეტი დეტალი მოგცეთ ჩვენი პრეზენტაციის ირგვლივ. გვესმის რომ ეს არის ცოტა ტექნოლოგიური და სპეციფიური ინფორმაცია, რომელსაც შეიძლება სჭირდება დაზუსტება და სწორედ ამ დაზუსტებებს ველით თქვენი კითხვებიდან და კომენტარებიდან. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და გთხოვთ ველით თქვენს კითხვებს. თუ კითხვა გაქვთ, პირველ რიგში რა თქმა უნდა მიკროფონი უნდა ჩართოთ და შემდგომ შეგვეძლება თქვენი ხმის გაგონება. პირველ რიგში მოგესალმებით. ძალიან საინტერესო თემაა ზოგადად სტატისტიკური მონაცემების შეგროვება და მით უმეტეს ანალიზი, რომელიც უფრო სწორად აძლევს ნებისმიერ ორგანიზაციას, ქვეყანას, რეგიონს, რომ განახორციელონ სხვადასხვა ტიპის პროექტები. ამ შემთხვევაში განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, მე ყურადღება მივაქცია ამ შემთხვევაში იმ კომპონენტს, რომელიც ეხებოდა თუნდაც ტურისტული თვალსაზრისით, თქვათ, მოდელების შემუშავებას, რესურსების გამოყენების კუთხითაც. სიმართლე რომ გითხრათ, რა თქმა უნდა, დავეთანხმები მამუკას და გეტყვით, რომ ძალიან ბევრი რადგან სტატისტიკურ მონაცემებს ეხება, ძალიან ბევრი დეტალია, რომელიც შესაძლებელია უფრო სიღრმისეულად განხილვას საჭიროებდეს და ყველა დეტალი, ვთქვათ, ამ ეტაპისთვის ჩემთვისაც არ იყო გასაგები. პირველ რიგში, რა თქმა უნდა აღინიშნოს ის, რომ დღეს სტატისტიკის შეგროვების და ზოგადად ანალიზის კუთხით ერთ-ერთ გამოწვევას წარმოადგენს აღნიშნული საკითხი ზოგადად დღეს ჩვენთან და რა თქმა უნდა ნებისმიერი ტიპის ინფორმაცია, რომელიც შესაძლებელია თქვენი ორგანიზაციის გავლით ამ შემთხვევაში შეგროვდეს, ჩვენთვის იქნება სასარგებლო და რა თქმა უნდა ჩვენ მას ჩვენი სტატისტიკის განყოფილებასთან ერთად რა თქმა უნდა დავამუშავებთ და გავითვალისწინებთ. მე მინდა ჩვენს უცხოელ ამ შემთხვევაში პარტნიორებს და კოლეგებსაც ვუთხრა მადლობა აღნიშნული პროექტის დაწყებისთვის და რა თქმა უნდა ჩვენი მხრიდან, ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში ისეთ პროექტებში, რომელიც ხელს შეუწყოს თუნდაც ბუნებრივი რესურსების გამოყენების ანალიზს, ან ტურიზმის გავლენას კონკრეტულად, ან ტურისტების და ვიზიტორების გავლენას კონკრეტულ ლოკაციებზე, თუნდაც დისტანციებზე, კონკრეტული რაოდენობის
ანალიზ ტურისტების, რა თქმა უნდა არის საინტერესო და ამ კუთხით ჩვენ ვართ მზად რომ დამატებით ჩავერთოთ პროექტის როგორც განხილვაში, ასევე სამუშაო პროცესში. დიდი მადლობა. ბატონო, მადლობა თინათინ. მანამ სანამ სოფო გადათარგმნის ამას მე მინდა ორი სიტყვით მიმართოთ ჩვენს უცხოელ კოლეგებს და შემდგომ სოფო მათ ამ ყველაფერს გადაუთარგმნის. Thank you very much for your attention. Before the Sophie make the interpretation of Tinatin's comment, I would like to present Tinatin Zoidze, who is the head of the Regional Tourist Department, and she and her department is in charge of tourism policy development in the region. So she's one of our main partner of the project, and definitely her support and her department support is very important for the realization of our project. So now Sophie will make the interpretation of her comment and we can go on. Hi, can you hear me? Yes, so hello everyone. Tinatin's comment was that, first of all, I would like to thank to our European colleagues and all the panelists for a very interesting presentation and the project, of course, itself. And for me, as a representative of the Department of Tourism and Resorts, this project is very interesting. First of all, in terms of statistics and collection and analysis of data, which enables us to produce very insightful and interesting models. And I would like to once more express my interest towards the project and our willingness as a department to get involved in the project and to assist its realization, because the statistical analysis is quite challenging for now for the region. So therefore, it's really, really interesting. And as well as analysis of tourism impact and usage of resources. Thank you. Thank you, Safo. So in this case, it was rather a comment and the willingness of Tinatin and her department to show her support. Once again, if you would like to add anything, please, our panelists, you can make it. If not, we can move to the second comment or questions of our participants generally. No, maybe if I just briefly mention and remind the approach. So we have 3 rounds of local workshops. So now it was really like icebreaker and introduction. Then we will have some follow-up exchange to see how to fine-tune and really pilot and test something which is concrete and feasible. And then in about 6 months, we can have a second round where we try to present a bit better what can be done. And then in the last round, hopefully we have some basic demonstration or advanced, depending on the feasibility, to see really what can be done. Because this is a demonstration project, so we want to tailor to see what's feasible and what we can tailor to the needs of our beneficiary. I hope you can translate that. So yeah, yes, sure. Thank you. შეგახსენების სახით იყო ეს მესეჯი, შეგახსენებთ რომ დამატებით კიდე გვექნება ვორკშოპების 3 სერია. ეს დღევანდელი ვორკშოპი იყო უფრო ესე ვთქვათ შესავალი პროექტის შესახებ, რომ გაიგოთ პროექტის არსი. შემდეგ ვებინარზე უფრო კონკრეტული რაღაცეები გვექნება და უფრო ხელშესახებ რაღაცეებზე ვისაუბრებთ და აღსაქმებადაც უფრო მარტივი იქნება.
შემდეგ ის ციკლი ვორკშოპის იგეგმება 6 თვის შემდეგ, როცა იმედი გვაქვს, რომ უკვე გვექნება ისეთი მოდელი, რომელიც ესე ვთქვათ პრაქტიკაში დანერგვას და დატესტვას შევძლებთ, ხოლო რაც შეეხება საბოლოო ვორკშოპს ამ პროექტის ფარგლებში, ამ დროს მოხდება უფრო იმედი გვაქვს, რომ გვექნება იმის შესაძლებლობა, რომ მოვახდინოთ პროექტის შედეგების დემონსტრაცია და ასევე გავაანალიზოთ თუ რა არის შესაძლებელი, ანუ ამ შეგროვებული მონაცემებიდან გამომდინარე და რა საჭიროებების დაკმაყოფილება შეგვიძლია ჩვენ ადგილობრივ დონეზე და რეგიონისათვის. მადლობა სოფო. გთხოვთ, შეგვიძლია გადავიდეთ შემდგომ კითხვაზე ან კომენტარზე, რომელიც გაგაჩნიათ და გთხოვთ ჩვენს ევროპელ კოლეგებს როგორ პასუხობენ ამის შესახებ. მოგესალმებით, ჩემი, ასე ვთქვათ, ჩემ შემთხვევაშიც უფრო კომენტარის სახით მინდა გავაკეთო. პირველ რიგში თავს წარმოგიდგენთ, ეთუნა ლომაძე, ბათუმის მერიის მუნიციპალური პოლიტიკის სამსახურის ხელმძღვანელი. დიდი მადლობა პანელისტებს საინტერესო პრეზენტაციებისთვის და ასევე შემდგომშიც ველოდებით მომდევნო სერიებს დიდი ინტერესით. ჩვენთვის აღნიშნული პროექტი მხრივადაც არის საინტერესო, გარდა ტურიზმის განვითარების ხელშეწყობისა, რომ ბათუმის მუნიციპალიტეტი მუშაობს სივრცით ტერიტორიული დაგეგმვის დოკუმენტაციის შემუშავებაზე. მოგეხსენებათ, რომ აქამდე ქალაქს არ ქონია განვითარების გენერალური გეგმა, შესაბამისად, მომზადებული არის ტექნიკური დავალება და უახლოეს პერიოდში ველოდებით უკვე, ასე ვთქვათ, გეგმის შემუშავებას, რაშიც ნამდვილად ძალიან, ასე ვთქვათ, დროული და საჭირო იქნება იმ ანალიზის და სტატისტიკის გამოყენება, რაც პროექტის ფარგლებში უნდა მოხდეს. ამიტომ ჩვენის მხრივ გიცხადებთ კიდევ ერთხელ მხარდაჭერას და ჩვენს ინტერესს ამ პროექტში მონაწილეობის. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ეთუნა, მანამ სანამ სოფო გააკეთებს კომენტარს მე მინდა მიმართოთ ჩვენს კოლეგებს ევროპიდან. Before Sophie makes the interpretation, dear colleagues from the consortium, I just want to make the brief introduction of Etuna and her support. In our case, she represents the City Hall of Batumi, and she's the head of the municipal policy division of the Batumi municipality, and she's one of the important stakeholders for our project and for the future plans of our project generally. Thank you. Please support. So first of all, thank you to all the panelists for the very interesting and insightful presentation. And this project is interesting not only from the point of tourists, but also it's especially interesting for the City Hall of Batumi because right now the City Hall is working on the development of a general plan of the city, which also includes urban space planning. So, and this kind of project and its outcomes that is expected to be produced, which is gathering an analysis of data, and all these insights are really, really timely and will be very useful for the future and in this process of planning. So once more, I would like to express on behalf of the City Hall our support and readiness to be involved in the project. So thank you, Sophie. If our consortium members are having any comments to this approach of Etuna, we're ready to hear that. If not, we can move to the next question. Okay, thank you. Madloba megobrebo, shegudzlia შემდეგ კითხვაზე გადავიდეთ. ვისაც გაქვთ სურვილი დასვათ კითხვა. მოგესალმებით. მირდატ კამადაძე, ბათუმის საკრებულო ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე. პირველ რიგში მადლობა საინტერესო პროექტის სამუწყებისთვის. ბევრი რამ მართალია, კიდე ბევრი კითხვა, ანუ უფრო უკეთ რო გავერკვეთ, აუცილებელია კიდე რამოდენიმე შეხვედრა და უკეთ ახსნა ამ პროექტის. მნიშვნელოვანი რაც არის, ვიდრე კითხვას დავსვამდე კომენტარს გავაკეთებ, მნიშვნელოვანი რაც არის თანამედროვე ტურიზმის უფრო განვითარებაში. მივესალმებით თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვას და ამ მიმართულებით გიჟური იდეების განხორციელებას, როგორც ითქვა ერთ-ერთ პრეზენტაციაში.
სხვათა შორის არსებობდა ასეთი იდეა, მე მომისმენია საქართველოში, სადაც ტურიზმის სფეროს წარმომადგენლებს ჰქონდათ, უბრალოდ ეს ფინანსებთან იყო დაკავშირებული და იმ მომენტში ვერ განხორციელდა, დღეს არ ვიცი რა ბედია, რაც გულისხმობდა ელექტრონულ გიდებს, ოღონდ არა ისეთ ფორმატისას, უბრალოდ ელექტრონულად ინფორმაციას ვიღებთ, არამედ აქ უნდა ყოფილიყო კონკრეტული აპლიკაცია, სადაც ტურისტებისთვის საინტერესო ობიექტები იქნებოდა დატანილი რუკაზე და კონკრეტულ ეს იქნებოდა ერთგვარი გზამკვლევიც ტურისტისთვის და ასევე ტურისტი ელექტრონულად მიიღებდა გიდისგან ინფორმაციას, ასე რომ ვთქვათ, არ იქნებოდა დამოკიდებული რაღაც გრაფიკზე. ამ მიმართულებით ეს იდეა არსებობდა და აღნიშნე, იმიტომ რომ თანამედროვე ტექნოლოგიები იძლევა იმ საშუალებას, რომ უფრო საინტერესოდ შევთავაზოთ ტურისტებს ჩვენი ქვეყანა და რაღაც არ ვიყოთ დამოკიდებული, ანუ მნიშვნელოვანია ერთის მხრივ რომ ტურისტი თან ისვენებდეს, თავისუფლად გრძნობდეს თავს და თან ეცნობოდეს ჩვენი ქვეყნის საინტერესო ის შესანიშნავებებს, რაც მას აინტერესებს და კითხვა ერთი რაც გამიჩნდა მე საუბრის დროს, მესამე პრეზენტაციის დროს იყო ასეთი, რომ მთავარი არსი და იდეა არის რომ მნიშვნელოვანი უნდა იყოს უფრო ადგილობრივი მოსახლეობა ვიდრე ტურისტი. მე მაინტერესებს ამაში კონკრეტულად უფრო რას გულისხმობ და მნიშვნელოვანი ადგილობრივი მოსახლეობა უნდა იყოს, ანუ რა იგულისხმება და როგორ წარმოგვიდგენია ამის მიღწევა. ანუ ამის უფრო მეტი განმარტება მინდა, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი ბუნებრივია ადგილობრივი მოსახლეობაც უნდა იყოს, მნიშვნელოვანი ადგილობრივი მოსახლეობისთვის ტურიზმი უნდა იყოს მნიშვნელოვანი. აი ამის უფრო მეტი დეტალიზაცია მაინტერესებს ამაში რა იგულისხმებოდა. მადლობა მირდატ, დიდი ძალიან კარგი კომენტარი იყო და საინტერესო კითხვა ბოლოს. მაგრამ სანამ გადავალთ კითხვის თარგმანზე, მე მინდა რომ უბრალოდ როგორც ყველა სხვა წარმომადგენელი კითხვის დამსვენებელი წარმოადგინო მირდატიც ჩვენი კონსორციუმის წევრების წინაშე და შემდგომ შეგვიძლია გადავთარგმნოთ ეს პროცესიც. Thank you very much again. Before Sophie translates the question, I would like to introduce Mirdat. He's the representative of City Council, Batumi City Council, member of the City Council, obviously, and also head of the local political party named the United National Movement. Now Sophie will proceed with the comment and the question Mirdat has. First of all, I would like to mention that the project seems really quite complex. Therefore, I think it's necessary to have few more meetings in order to capture the essence of the project in a better way. And I would like to say that I really welcome new technologies and so mentioned crazy ideas that will help to develop tourism industry in the region. And I remember there was an idea about creating an electronic guide for the region that would offer tourists information about local attractions and places of interest in a flexible manner, and that but it was not realized because of some financial restrictions. And I really welcome the fact that technologies allows us to create better experiences for our tourists. So it's really a good thing. And my question is about the local population. In the project, we mentioned that we need to change the perception of the tourism where the local population will be in the center of the tourist processes. So what do you mean by this? I would like to hear more about this concept also, and how do you imagine this concept to be implemented and realized? Because as I see, of course, locals are important, but tourists are also important. So I guess who is in charge of answering this question? Probably Tommy and Rushka. Yeah, thank you. Thank you for this question. This is actually one of the basics and the most important things that you want to do. It is not about technology. Technology 4.0 is not about technology, it's about people.
And what we do, or what we want to do, is to use technologies for the needs that people have. And the first idea is that not the tourist is in the center, and that you build everything around the tourist feels well and has everything. And you don't care what happens with the environment and how the local inhabitants feel. What we want to change that. This was the old mentality. The tourism, which is good for the environment, is tourism who first understands what is the quality of life of local inhabitants, what makes them happy, and then use technologies to measure the situation when the tourists come, when many people come, and then make strategies to preserve this quality of life, but still welcome the tourists and offer them an excellent experience. So this is the idea of it. To make it shorter, everybody wants to make money out of tourism, but with Tourism 4.0, you want to make money from tourism on a long term, on a sustainable way. So make money as much as possible, but that everybody benefits out of it. If everybody benefits, then community works for you. Everybody is pleased. Everybody is happy to see tourists. Everybody is, trying to help tourism. If not, you just make money on a short term, and even the tourists will notice that they are not so warmly welcome as they think they are. So this is the approach which works in many occasions, and this is what sustainable tourism is basically. Thank you, Tommy and Urska. Soto, please. მადლობა მკითხვისთვის. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რისი გაკეთებაც ჩვენ გვინდა ამ პროექტის ტურიზმი 4.0-ის ფარგლებში. ანუ ჩვენ ამ პროექტში მთავარი იმდენად არის ტექნოლოგიები, როგორც ადგილობრივი საზოგადოება და ადგილობრივი თემი, იმიტომ რომ გვინდა რომ ეს პროექტის შედეგებით ზუსტად ამ ადგილობრივი ხალხის საჭიროებებს მოერგოს. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ადგილობრივი მოსახლეობის განწყობა, ასევე გარემოზე ზემოქმედება. ის, რასაც ჩვენ საუბრობთ, რომ ტურიზმის პროცესებში ცენტრში არის ტურისტი, ეს არის ესე ვთქვათ მოძველებული და ტრადიციული აღქმა ტურიზმის და რისი შეცვლაც გვინდა ამ პროექტის ფარგლებში. ტურიზმი, რომელიც გარემოზე, ან ტექნოლოგიების გამოყენება ამ პროექტში მოხდება იმისთვის, რომ მოხდეს გარემოზე გავლენის გაზომვა და ასევე ადგილობრივი მოსახლეობის ესე ვთქვათ კმაყოფილების შეფასება. რაც შემდეგ ეს შედეგები, რაც ესე ვთქვათ გვექნება, საშუალებას მოგვცემს, რომ დავგეგმოთ სწორად ეს პოლიტიკა განვახორციელოთ სწორად ისეთი, რომელიც ამის მიღწევის საშუალებას მოგვცემს, რომ ტურიზმი იყოს ესე ვთქვათ გარემოზე ნაკლები ზიანის მომტანი და ასევე მოსახლეობისთვის კმაყოფილების ესე ვთქვათ გარანტი. ასევე ტომის კომენტარი იყო ის, რომ ტურიზმში ყველა ხედავს იმის საშუალებას, რომ გაკეთდეს ესე ვთქვათ ფული, უხეშად რომ ვთქვათ, და რაც შეიძლება ესე ვთქვათ დიდი რაოდენობით ფული, მაგრამ ტურიზმის ამ პროექტის ტურიზმი 4.0-ის იდეა არის, რომ ეს ესე ვთქვათ ფულის გაკეთება და შემოსავლის გენერირება მოხდეს გრძელვადიან პერსპექტივაში, იყოს ეს მდგრადი და იმისთვის, რომ ეს იყოს მდგრადი და გრძელვადიანი, ამისთვის აუცილებელია, რომ ჩვენ ვიხდეთ ადგილობრივი მოსახლეობის აღქმა და მოკიდებულება ტურიზმის მიმართ და უნდა ესე თუ გრძნობდეს ამ პროცესს და უნდა დავწმუნდეთ, რომ საზოგადოება არის ამ ტურიზმის პროცესებს მოყვება, კმაყოფილი ამ ტურიზმის პროცესებით და ამ შემთხვევაში ეს ხელს შეუწყობს. წინააღმდეგ შემთხვევაში კი მივიღებთ იმას, რომ ნელ-ნელა მოსახლეობის დამოკიდებულება იქნება ცუდი, რაც შედეგად ტურიზმის ინდუსტრია ვერ იქნება მდგრადი და აქ ჩამოსული ტურისტებიც კი შემდეგ იგრძნობენ ამას, რომ რაღაცა არ არის მოსახლეობა კეთილგანწყობილი და ასე ვთქვათ ვერ იგრძნობენ თავს კარგად. Mamuka, may I? Yes, Matteo. Maybe because I think the previous also intervention was obviously interesting and very relevant, and so if I may, and
And then maybe we can group some interventions so that we shorten up a bit the exchange. But and I think I just took some scribble here, and obviously urban planning, building on what our colleagues Artur mentioned. Urban planning is core in terms of mobility, in terms of public spaces, in terms of prevention of common greens and common goods. So obviously, if we manage to have some data about that, about traffic, about public transports, and see the peak and the dynamic, we can see and simulate some of the pressure, which might not be sustainable. That Tommy, for example, was pointing. So indeed, it will be very welcome to find a way to gather at least some portion of the various type of data available to make some simulation. Thank you, Matteo. Please, Sofo. ანუ ეთუნას კომენტარს იყო გამოხმაურება, რომ ეს როგორც ეთუნა მახსენა ამ წუთას მიმდინარეობს ქალაქის გენერალურ გეგმაზე მუშაობა, რაც მოიცავს ასე ვთქვათ საჯარო სივრცეების დაგეგმვას, გამწვანებას, ასევე მოიცავს მანქანების მოძრაობის საკითხს და მე ვფიქრობ, რომ თუ კი შეგვიძლია ამ შესახებ ასე ვთქვათ ინფორმაციის შეგროვება, გავაანალიზებთ ამ დინამიკას და შეგვიძლია რაღაც გარკვეული დოზით მაინც, თუ რაღაც ძალიან დიდი მასშტაბებით არ მოხდება ეს, მოვახდინოთ ამის ინტეგრაცია და გარკვეული სიმულაციები სამკუთხედ გაკეთება პროექტის ფარგლებში. მადლობა. სოფო, ქალბატონ ნანა, ხედავთ აუცილებლად მოგეცემათ საშუალება, რომ ამის მერე თქვენ დასვათ კითხვა, მანამდე უბრალოდ მინდა რომ მირდატს ვკითხო, რამდენად იქნა დაკმაყოფილებული მისი პასუხის საშუალებით მისი კითხვა, ხო არ გაქვს სურვილი რომ რაიმე დამატებით მიიღო, თუმცა მეორე სრულ გვესმის რომ ეს ფორმატი არ მოგცემს საშუალებას კიდევ უფრო მეტ სიღრმეში ჩავიდეთ და მეორე სრულ კარგია ის რომ პროცესი გრძელდება და წინ წელიწად ნახევარი აქვს და მაშინ როცა ჩვენი ექსპერტები იქნებიან აქ, რა თქმა უნდა მივიდათ შესაძლებელია უკვე პირისპირ შეხვედრაც და მგონია ბატონ ლაშა რომ ადგილზე პირისპირ შეიძლება ნაწილობრივ მივიღე პასუხი, მაგრამ მაინც არის ეს მნიშვნელოვანი კითხვა იყო ჩემთვის, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი ხაზი უჭირავთ და განაცხადი მნიშვნელოვანი იყო, უბრალოდ როგორ უნდა მოვახერხოთ ეს, რა გზებს ხედავენ, ამაზე პასუხი უფრო დეტალურად ვჭირდება, რომელსაც ეს ფორმატი არ მოგცემს ალბათ ახლა შემდგომში ბუნებრივია სიამოვნებით, როდესაც ადგილზე იქნებიან ექსპერტები, სიამოვნებით უფრო დეტალურად და ღრმად გავივლით ალბათ ამ საკითხს. ჩვენიერი. ძალიან დიდი მადლობა მირდატ, სოფო გადათარგმნის ამ კომენტარს და ქალბატონ ნანას დაუბრუნდებით. So regarding this, the accent and highlight on the locals, so it was partially, so the answer was partially, so say, satisfying, but still there are some questions that remain open, and I think that more details should be discussed for the upcoming during the upcoming meetings, and I will be very glad to be involved in upcoming meetings, and especially if it will be like in face-to-face meetings, it will give us more time and more opportunities to question in details and receive the answer to this question, because this issue of putting the locals in the center was very highly stressed in the presentation. That's why it caught the attention. Thank you, Sofo. Thank you, everyone, for your attention. We have another participant with a question. Kalbaton Nana, ismet. მოგესალმებით, გამარჯობათ. ძალიან საინტერესო იყო დღევანდელი ასე თქვათ პრეზენტაცია. მე როგორც პრაქტიკოსი და არა პოლიტიკოსი კონკრეტულად ესე იგი გეტყვით რაღაც ინფორმაციას და გკითხავთ. ეხლა ჩვენ ვიცით, ვინაიდან ვლაპარაკობთ შავ ზღვაზე და ძალიან კარგად ვიცით, რომ სამი დიდი ქალაქია ჩვენ საქართველოს შავ ზღვაზე, სოხუმი, ფოთი და ბათუმი, ან ბათუმი, ფოთი და სოხუმი, ხო, ვთქვათ, რომ ბათუმი დავასახელოთ პირველი. მაგრამ ну, ორი სიტყვა ჩემზე, მე ტურისტული ფირმა მაქვს, არც დიდი ხანია, რაც მუშაობ ტურისტულ სექტორზე საქართველოში, 20 წლის განმავლობაში არ ვიყავი, არ ცხოვრობდი აქ
და ეხლა ამ ბოლო 2 წლის განმავლობაში ჩემი ინტერესი არის ფოთი. ვინაიდან ვთვლი, რომ ეს არის ძალიან საინტერესო ქალაქი და ბევრი დიდი პოტენციალი აქვს მაგას და ზუსტად აი პრეზენტაციაში მოვისმინე, რომ ეს სტატისტიკა გვაძლევს საშუალებას მე უფრო დეტალურად გავიგოთ, როგორ მიდის ხალხი, რატომ ჩერდებიან ერთ ადგილას, როგორ გადაადგილებიან, რა мотивация აქვთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და მე ვხედავ, რომ ბატონი გიორგი ბრეგაძეც არის ჩვენ, ასე ვთქვათ, სიაში და ვიცით, რომ კარგი სტატისტიკა გვაქვს ჩვენ საქართველოზე, ბევრი ინფორმაციას ვიღებთ აი რესურსიდან, რომელიც ბატონი გიორგის ხელმძღვანელობს, მაგრამ აი ასეთი დეტალური მომენტებიც მე მგონი ძალიან საინტერესოა და ამ ხრივ საინტერესო როგორ მოვეხმაროთ ჩვენ ამ პროექტს რა ფორმით, აი რაც რა თქმა უნდა პირველი შეხვედრისთვის, არ ვიცით, ხო? და კიდე ორი სიტყვა მინდა მეგობრებო გითხრათ, რომ აი ფოთი საქართველოს მოქალაქეებს რო ვკითხოთ, ისინიც ამბობენ სამწუხაროდ რა არის, რა გინდაო მაგ ფოთიო, კოღო არისო, და რა ვიცი, ცუდი მდგომარეობა არისო და ერთი აი კეფალი შეიძლება რომ შეჭამო, ეს ვისაც ახსოვს. და ზუსტად ამიტომ აი რომ ბათუმის მუნიციპალიტეტი აქტიურად არის ჩართული აი ამ ვთქვათ ახლა დისკუსიაში, მაგრამ დიდი სამწუხაროა რომ ფოთის მუნიციპალიტეტი და ფოთის ტურისტული დეპარტამენტის და მერიის და სპორტის და კულტურის და სხვა ადმინისტრაციის წარმომადგენელი არც ერთი არ არის, იმიტომ რომ ეს საკითხები მაგათ არ აინტერესებს. ცოტა ზოგჯერ გაბრაზებული ვარ მაგაზე, მაგრამ ხო იცით რუსულ რო არის ასეთი სიტყვა один в поле не воин. და მე სულ ვლაპარაკობ и один в поле воин, იმიტომ რომ მე ვარ ის ერთ-ერთი soldier, რომელიც ესე იგი რაღაცას აკეთებს, ან ცდილობს ყოველ შემთხვევისთვის ფოთის რაღაცნაირად გამოიყვანოს, ამოიწიოს აი ამ ჩვენ ტურისტულ მარშრუტში. და ბოლო, ყველას გეპატიჟებით 15 აგვისტოს კეფალის ფესტივალზე, რომელიც მე როგორც ალტერნატიული ფესტივალი, როგორც ალტერნატიული ფოთის დღე დავაარსე. მაგრამ კოვიდის გამო წარმოგიდგენიათ ეს მთელი პროექტი ჩაიშალა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგი მომზადებული იყო. მაგრამ 2 კვირის წინ მე მოვიფიქრე ონლაინ ფესტივალი და გიწევთ ყველას ამ ონლაინ ფესტივალზე და რა ვიცი, იქნებ ბატონო მამუკა რაღაცნაირად მომეხმარებით აი ამ ტექნიკურ მომენტში, იმიტომ რომ მე მინდა გავაკეთო ოქროს ტბაზე ვითომ რეალური ფესტივალი, რაღაც ელემენტები, მაგრამ ამავე დროს მთელი საქართველო და არა მარტო საქართველო დაჯდეს აი ეს ეკრანებზე და ჩვენთან ერთად იმღეროს, იცეკვოს და კეფალიც ჭამოს, შეკვეთით ვოლტის შეკვეთით. და ჩავატარებთ აი ასეთ საინტერესო პრეცედენტს, როდესაც იქნება საქართველოს ონლაინ ფესტივალი. არ ვიცი, ეხლა ფესტივალს ხო იცით, მამუკა, ყველაფერს ეძახიან. ლექცია უბრალო ფესტივალია, გაყიდვები არის ფესტივალი, უბრალო გამოფენა ფესტივალი, ყველა ხმარობს ამ სიტყვას. პოპულარული სიტყვაა. მაგრამ ჩვენი ფესტივალი აი ონლაინ რეალობა იქნება. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა ხალბატონ ნანა, აუცილებლად შეგვიძლია აუცილებლად ამაზე ცალკე ვისაუბროთ და ჩვენი რესურსები რაც გვაქვს, რა თქმა უნდა. ჩამოვალ თქვენთან ფოთში ვარ, ფოთში. ძალიან კარგი, ვითომეტეს ახლოს ყოფილხართ. ძალიან კარგი. Thank you very much our consortium members. Before Sophie makes the interpretation, I just want to briefly introduce Mrs. Nana Tabidze. Actually, she is the one who learned about the event from the Facebook. So she joined us from there, and it is very nice to see this kind of participants in our webinar. From the other hand, we know Mrs. Nana from various projects, and she's one of the prominent representative of tourism industry from the private sector. She is one of the one of the travel agencies from Tbilisi, and also founder of the festival on the Black Sea side town called Poti, which is 1 hour drive from Batumi. So thank you, Mrs. Nana, and Sopo, please make the translation. Thank you.
So first, hello, and first of all, thank you for a very interesting presentation. Let me introduce myself with a few words. I'm a tourism practitioner. And I would like to say that in Georgia we have 3 major cities across the Black Sea region, which is Batumi, Poti, and Sukhumi. And I'm involved in tourism industry. As I said, I'm a practitioner, and but more than 2 years, for more than 2 years, I've been interested in Poti, which is on seaside Black Sea city, close to Batumi, 1.5 hour drive. So because I think that Poti has really good potential to be used and developed. And you mentioned in the presentation about, I think it's Ushka mentioned it about patterns of people's movement from country to country, and the transit, their transit, and their motivation to travel and to go from a country to country and so on. So I think these kind of details are really interesting and will be useful for planning, because we have here a representative of Georgian Tourism Administration who is in charge of statistics, and we have some good statistics and details, but I would like to say once more that this kind of motivation and their transit patterns will be really interesting. So I think that this process can really help, and I just want to express pity. I feel sorry that Poti is not involved in this project, because Poti is largely underestimated even among Georgians, and Georgians have very limited and restricted perceptions about Poti, not to talk about foreigners. And I'm the only one, like so-called only soldier who is fighting for Poti and trying to improve its image and just to promote it. So, and with this purpose, I'm organizing a festival, so-called Mullet Festival, the kind of fish, because this fish is associated largely with Poti. So, but due to coronavirus, it has been cancelled, and now it has it will be held online. So it will be organized online. მადლობა სოფო, ქალბატონ ნანა, ვფიქრობ ალბათ კითხვაც გამოგჭა კონკრეტული, რომელიც თქვენ გქონდათ, თუ მე სწორად გავიგე და უნდა იყოს ესე ვთქვათ თარგმნილი ალბათ თქვენი კითხვაც. თქვენ გქონდათ კონკრეტული კითხვაც, თუ სწორად მივხვდი. ტექნიკურ იმაზე, დახმარებაზე? კონკრეტული კითხვა იყო თქვენს იმ კომენტარში, რომელიც გქონდათ 2 წუთის უკან. კონდათ თუ არა, თუ შეიძლება მე შლება. კითხვა კი არა, მე უნდა დამეხმაროთ. აი ბატონო, გასაგებია. ქალბატონ ნანას თუნებას დამთავრდ, ქალბატონ ნანას სასიამოვნო ამბავს მე ვეტყვი. პირველ რიგში ძალიან სასიამოვნოა და არაჩვეულებრივი იდეაა, ეხლა რომ წარმოვიდგინე ოქროს ტბაზე, ეს რომ ცოტათი მეტი ინფორმაცია იყოს ჩვენი პანელისტებისთვის, ეს არის ულამაზესი ადგილი, რომელიც კოლხეთის ეროვნული პარკის ტერიტორიაში შედის და შესაძლებელია ქალბატონო ნანა, ზუსტად ის არგონავტების ამბავი ხის გემებით ზუსტად ოქროს ტბაში გაკეთდეს და ონლაინ ფესტივალი ძალიან ორიგინალური გამოვა, უბრალოდ ძალიან დიდი ტექნოლოგიები დაჭირდება ეს ელექტრონულ ამბავში რომ გადმოვიდეს. ასევე მთავარი ამბავი რაც კოლხეთის და ფოთის რა თქმა უნდა მე დეტალურად ვერ ვისაუბრებ, მაგრამ გეტყვით იმ სიახლეს რაც აჭარაში არსებულ ეროვნულ პარკებთან ერთად არის. კოლხეთის თუნდაც ის ჭურის მიმდებარე ტერიტორია, სადაც ზღვის სანაპიროზე ძალიან ბევრი საინტერესო ტურისტული პროდუქტის შექმნა არის შესაძლებელი. სიამაყით შეგვიძლია ვთქვათ, რომ კოლხეთის ეროვნული პარკი აჭარის სამ დაცულ ტერიტორიასთან ერთად წარდგენილია იუნესკოს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა სტატუსზე და ეს პროცესი არის დაძრული და ჩვენ სავარაუდოდ წელს ან მომავალ წელს გვაქვს იმედი რომ მიენიჭება ეს სტატუსი
აღნიშნულ ეროვნულ პარკებს, კოლხეთის, ანუ მთლიანად ტყის ნაწილსაც და ბიომრავალფეროვნებას, რომელიც კინტრისში, ამ შემთხვევაში ქობულეთის დაცული ტერიტორიები და კოლხეთის ეროვნული პარკი. ამ სამ დაცულ ტერიტორიაზეა საუბარი. ამ შემთხვევაში მთლიანად ყველა ტიპის დოკუმენტაცია უკვე მომზადებული და გადაგზავნილია და უახლოეს პერიოდში ამ შემთხვევაში უკვე იყო პირველი სამუშაო ჯგუფი ჩამოსული და თუ მიენიჭება სტატუსი, დამერწმუნეთ, რომ ის ყველა კულტურული მემკვიდრეობა, ბუნებრივი მემკვიდრეობა, რაც ამ კონკრეტულად ტერიტორიას აქვს, სათანადოდ იქნება უკვე ფინანსური თვალსაზრისითაც მხარდაჭერილი და უფრო ეფექტურად წარმოჩენილი ტურისტული თვალსაზრისით. ძალიან კარგი ამბავია. ერთ რაღაცას გეტყვით, უბრალოდ არ მინდა რომ დისკუსია გაიმართოს. თქვენ იცით რომ რამოდენიმე წლის წინ კოლხეთის პარკის მენეჯმენტი და ტურიზმის დეპარტამენტის უფროსი რომ მე я их познакомила. მე ჩამოვედი ფოთში და ისინი გაიცნენ ერთმანეთი. აი ეს არის საშინელება ჩვენთან რომ ეს ცალკე ქვეყანა, ქალაქი ცალკე ქვეყანა. არავითარი კონტაქტი არ აქვს ერთმანეთთან. მაგრამ ძალიან დიდი მადლობა რომ ჩამოვალ გნახავთ და ბევრი იდეები მაქვს მე ამასთან დაკავშირებით. ერთი კითხვა ჩვენს თემას რომ მადლობა ქალბატონო ნანა, ერთი კითხვა ჩვენს თემას რომ დაუბრუნდეთ, უბრალოდ შესაძლებელია პირველ ეტაპზე მამუკა არ არის ეს ინფორმაცია, უბრალოდ მე მინდოდა მეკითხა, თვითონ ამ პროექტის ვადები როგორ არის და ამ შემთხვევაში მონაცემების შეგროვების კონკრეტული მეთოდოლოგია თუ არის ამ შემთხვევაში ჩამოყალიბებული. საინტერესო იქნება ჩვენი თვალსაზრისითაც, იმიტომ რომ სტატისტიკური მონაცემებთან დაკავშირებით კი იცით რომ რაღაც ამ შემთხვევაში განსხვავებული მეთოდოლოგიები მუშაობს ჩვენთან და თქვენი კუთხით ეს პროექტი კონკრეტულად რომელი მხოლოდ აჭარის რეგიონს გულისხმობს თუ არა, რა ტიპის მეთოდოლოგიით აპირებთ მუშაობას და time frame-ი როგორია ამ კონკრეტული პროექტის. ბატონო, მადლობა თინათინ. მანამ სანამ პასუხს გაგცემთ, უბრალოდ მე გადავუთარგმნი ძალიან მოკლედ ჩვენს კოლეგებს იმის შესახებ თუ რაზე საუბრობდით თქვენ, ან მოკლედ ვიტყვი ამას, რა იქიდან გამომდინარე რომ დრო არ წაგართვათ ყველას ბევრი და შემდგომ შეგვიძლია თინათინის კითხვაზე გადავიდეთ, რომელსაც სოფო გადათარგმნის. Thank you very much everyone for your patience. First of all, because there were this exchange of the information between the Department of Tourism and Mrs. Nana doing the festival in Poti. I just will make it shortly. Tinatin, as the head of the department, expressed her willingness to support Poti municipality and generally Mrs. Nana's project, and there are like few upcoming similar projects in our region in Ajara, and there might be some interesting touching points between these two projects. So it is very nice to hear that our platform is giving the private and public sector, in this case, the space to discuss and find the ways of the cooperation. But of course, it was a bit out of scope of our project, but still very important as it touched the tourism industry generally. So moving from this topic, Tinatin, head of the tourism department, has a particular question which will be interpreted now by Sofo. Thank you. So the question is about the time frame of the project realization and also about the methodology of for gathering the data, because I guess we in Ajara and the department have different approaches and methodology for gathering statistical information, but it's interesting how do you do it and what is your methodology in this case, and also will it be focused only on Ajara or what is generally your approach in this matter? Thanks, Sofo. Okay, I think I can take this, if I may. Tommy. So we have several levels of projects. We still have a year and a half to go, right? At the first stage, tourism impact model, one of the pillars of Tourism 4.0, will be deployed, will be implemented as a pilot case in each country, so in Georgia as well. And in this case, we need
lots of data, but not big data sets. We just need, for example, if we take Batumi as a pilot region, we will need lots of data from Batumi municipality, from Batumi local government, and all sorts of data. And Mamuka and his team will work on it as experts on the tourism impact model. In the next level, where we want to make, we want to analyze tourist flows, we want to do predictions, etc. We need large data sets, lots of it. It's like if you want to make a perfect dinner for your friends, you know, you need a lot of good ingredients, and of course a good wine, which I really prefer. Georgian wine, it's one of the best in the world. I can swear. So you need good ingredients, and so we need lots of data. I'm sure in this region, in your region, not all data are available. Not all data are easy accessible. Not all data even exists because it's still lack of certain instruments for gathering the data. But a good cook can make a good dinner even with not perfect ingredients. You know, if there's something missing, you improvise and you make it. So with our AI tools, AI like artificial intelligence tools, we can certainly give you. We can certainly turn your data into the good information for you. So what we do basically with all this technology, we are changing, we are upgrading the data to the useful information for the local authorities, for the tourism providers, to all of stakeholders in a line. So we have a list of data sets we are searching now. And of course, we would like to get as much as possible. At the end, we will see what kind of dinner we can prepare out of the ingredients we will get. მამკა, როგორც მივხვდი, უბრალოდ არსებული მონაცემების შეჯამებას ახდენს ეს ორგანიზაცია, თუ საველე გასვლებს და ვთქვათ მონაცემების შეგროვებასაც აკეთებს? აი ვთქვათ რესურსების შემთხვევაში. მოდი სოფოს ვიცით საშუალება რომ გადათარგმნოს ის რაც თომი თქვა და ამ კითხვაზე მე შემიძლია გიპასუხო პირდაპირ თინათი და ამ სოფოს თარგმნის შემდგომ ან პროექტი კიდევ უნდა გაგრძელდეს წელიწადნახევრის განმავლობაში. პირველი ეტაპი, რომელიც მოიცავს ტურიზმის გავლენის მოდელს, ამ საპილოტოდ მოხდება ამ მოდელის ჩაშვება და მათ შორის საქართველოში და სხვა მონაწილე ქვეყნებშიც და ამ ტურიზმის გავლენის მოდელის შექმნისთვის საჭირო არის მონაცემების შეგროვება, მაგრამ არა დიდი მონაცემების, ეგრეთ წოდებული big data-ს. ანუ საკმაოდ ბევრი მონაცემია სხვადასხვა წყაროსგან ამ მოდელის შექმნისთვის საჭიროა და ამაზე მუშაობს ტურიზმის ინსტიტუტი მამუკას ხელმძღვანელობით და მისი გუნდი. მეორე ეტაპს რაც შეეხება, ეს არის უკვე ტურიზმის ნაკადების მართვა, აი აქ უკვე საჭიროა დიდი მონაცემები და საკმაოდ სხვადასხვა წყაროსგან საკმაოდ დიდი მოცულობით და რაოდენობით, რომ შევადაროთ ეს პროცესი, შეიძლება საჭმლის მომზადების პროცესი, მაგალითად თუ გვინდა რომ ძალიან კარგი სადილი მოვამზადოთ, ამისთვის აუცილებელია მაღალხარისხიანი ინგრედიენტები და ასევე ღვინო, შეიძლება ქართული ღვინო, რომელიც ძალიან კარგია და ხარისხიანი. მაგრამ ამავდროულად ვიცით, რომ აჭარის რეგიონში და ბათუმში კონკრეტულად არ მოიპოვება ის ყველა მონაცემები, რაც ჩვენ იდეალურ შემთხვევაში გამოგვადგებოდა. ზოგი მონაცემი ფიზიკურად არ არის, ზოგი მონაცემები ნაკლებადაა, ზოგი კიდე ძალიან რთულია რომ მოიპოვო გარკვეული შეზღუდვების გამო, მაგრამ
ჩვენ მაგრამ კარგ მამზარეულმა ასე ვთქვათ იცის როგორ მოამზადოს სადილი იმ შემთხვევაშიც კი თუ რაღაც გარკვეული ინგრედიენტები აკლია ანუ იმპროვიზაციის საშუალებით და ამ იმპროვიზაციის საშუალებას ჩვენ შემთხვევაში გვაძლევს ეგრეთ წოდებული ხელოვნური ინტელექტი და დარწმუნებული ვართ რომ ის ინფორმაცია რაც გვექნება თქვენ საშუალებას მოგცემს რომ თქვენთვის ადვილად გასაგები სურათი დაგანახოთ ანუ ჩვენი ფუნქცია არის რომ ეს დიდი მონაცემების გაანალიზებით ესე ვთქვათ და გენერირება გავუკეთოთ თქვენთვის საინტერესო და ამ შემთხვევაში ტურიზმის ინდუსტრია იგულისხმება ტურიზმის ინდუსტრიაში ჩართული დაინტერესებული მხარეებისთვის საინტერესო სასარგებლო ინფორმაციას. ეხლა ვართ ზუსტად მონაცემების მოძიების პროცესში და ანუ ესე ვთქვათ ეს პროცესი ეხლა მიმდინარეობს. Madloba Soko, dear consortium members, Tinatin she's having the next question regarding the data gathering process, and if I may, I can answer the question how we are going to gather it here in Batumi, and if you give me few minutes, I can make it shortly for her to be comprehensible easily. Okay, thank you. Tinatin, მოკლედ, ანუ ამ შემთხვევაში შენ კითხვას მე გავცემ პასუხს. ამ მონაცემების შეგროვება უკვე დაწყებულია. როგორც პრეზენტაციიდან ჩვენ გავიგეთ, რეალურად 4 მიდგომაზე გვაქვს საუბარი დიდი მონაცემების დამუშავებისა, თუმცა ამ პრეზენტაციაში ჩვენ დავინახეთ ორი კონკრეტული მიდგომა, ერთია ტურიზმის გავლენის მიდგომა და მეორე პროცესი შეეხებოდა ზოგადად დიდი მონაცემების შეგროვებას. ანუ ტურიზმის გავლენის მოდელის შემთხვევაში ინფორმაციის შეგროვება ხდება, ასე ვთქვათ, რამოდენიმე საკვანძო ძირითადად სახელმწიფო უწყების ჩართულობით, როგორიც არის თქვენი დეპარტამენტი, როგორიც არის ბათუმის მერია და როგორიც არის მერია ქობულეთის. ეს არის დაახლოებით 200 კითხვიანი კითხვარი, რომელიც როგორც პრეზენტაციაში აღინიშნა, რა თქმა უნდა, ერთ დღეში ვერ შეივსება და მას სჭირდება კონკრეტული პიროვნება და სავარაუდოდ ეს იქნება ჩვენი ინსტიტუტიდან, რომელიც შეაგროვებს ინფორმაციას თქვენთან ამ უშუალოდ მთავარ სახელმწიფო უწყებებთან და მის მოხელეებთან კონტაქტისას რამოდენიმე დღის განმავლობაში. ეს კითხვები შეიძლება ეხებოდეს არსებულ მდგომარეობას ტურიზმში, სამომავლო მდგომარეობას, იმისა თუ რას გეგმავთ, იქიდან გამომდინარე თუ რა გეგმები გაქვთ და ასე შემდეგ. და მეორე დიდი მონაცემების შეგროვება, რომელიც ზოგადად ტურისტული ნაკადების გაანალიზების საშუალებას მოგცემს და საბოლოოდ იმის დანახვის საშუალებას, რომელიც ჩვენ პრეზენტაციაში ვნახეთ ვიზუალურად, რუკაზე იმისა თუ სად იმყოფება დესტინაცია, კარგად გავაანალიზოთ ჩვენი ადგილი და დავინახოთ საით მივექანებით, კარგი გაგებით თუ ცუდი გაგებით, მივექანებით მდგრადი განვითარებისკენ თუ პირიქით ჩვენ ვიყენებთ ისეთ რესურსებს პროცესისა, რომელიც საბოლოო ჯამში ეკონომიკურ შედეგს შეიძლება იძლეოდეს, მაგრამ მეორე მხრივ ქვეყანას ართმევდეს ძირითად რესურსებს, როგორც სოციალურს, ასევე გარემოს დაცვის კუთხით არსებულ საკითხებს და ამ მიმართულებით ჩვენ უკვე ბევრი ინფორმაცია შევაგროვეთ, ძალიან დაგვეხმარა ქობულეთის მუნიციპალიტეტი და ბათუმის მუნიციპალიტეტი, მათი დახმარებით ჩვენ გვაქვს უკვე ისეთი ინფორმაცია, როგორიცაა წყლის მოხმარების მონაცემები, მუნიციპალური ტრანსპორტის მონაცემები, ელექტროენერგიის მოხმარების მონაცემები. ასევე ჩვენ ძალიან გვეხმარება ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის პორტალი, რომელსაც გიორგი ბრეგაძე უძღვება და მისი დახმარებით ჩვენ ძალიან დეტალური ინფორმაცია გვაქვს ნაკადების შესახებ, რომლებიც საზღვრებს კვეთავენ და მათი დისტრიბუციის შესახებ ქვეყნების და რეზიდენტობის მიხედვით. ასევე ჩვენ ბევრი ინფორმაციას ვიღებთ საქსტატის პორტალიდან, რომელიც ეხება განთავსების ობიექტების რაოდენობას, გაცემულ ნებართვებს სამშენებლო ობიექტების ჭრილში და ასე შემდეგ. ეს ინფორმაციები, ესე ვთქვათ, გროვდება პროცესშია. მეორე მხრივ, ისეთი ინფორმაციები, როგორიც არის ფიჭური კავშირგაბმულობის კომპანიების მონაცემები, ჯერ კიდევ ესე ვთქვათ,
ასევე პროცესშია და მიდის საუბარი ამ ჭრილში როგორც სახელმწიფო უწყებასთან, რომელიც ამ მიმართულებით პასუხისმგებელია ნებართვების გაცემის ჭრილში, ასევე მიდის საუბარი კონკრეტულ კერძო კომპანიებთან, რომლებიც ჩვენ ყველამ კარგად ვიცით და რომლებიც ცდილობენ, რომ ესე ვთქვათ, თავიანთი შესაძლებლობები მოარგონ ჩვენ მოთხოვნებს, რა თქმა უნდა, ყველა კანონის დაცვით. ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ რიგი მონაცემებისა ჩვენ გვაქვს, მაგრამ რიგი მონაცემებისა ჩვენ უნდა დავამუშავოთ და ამაში განსაკუთრებით თქვენ, ტურიზმის დეპარტამენტი და ადგილობრივი მუნიციპალიტეტები იქნებიან მნიშვნელოვანი მოთამაშეები და ეს პროცესი სწორედ წინა იმ კითხვარის შევსების საშუალებით, რომელზეც პრეზენტაციაში იყო საუბარი და შემდგომ კომენტარებში. მოკლედ ეს იყო ისე თქვაც ამინდოდა ამის რეგულირ მადლობა. იმედია ნაწილობრივ მაინც გავეცით ინათინ ამას პასუხი. მესმის რომ ასე ადვილი არ არის ერთბაშად აღუკვეთეს ერთული პროცესი, მაგრამ ჩვენ მოგვიწევს პირისპირ ურთიერთობა ამ მიმართულებით და კიდევ უფრო ადვილი იქნება გავარკვიოთ ერთმანეთში ამ პროცესის დეტალები. მადლობა დიდი. მადლობა. მამუკა ბოდიშ ვიხდი ტექნიკურ საკითხზე მინდა შეგაწუხოთ. თუ არის საშუალება ისმეთ მირდათ პროტოკოლიდან გამომდინარე დრო ცოტა გადაცდა მე რომ ცდილდებოდა ადრე ჩაგაყენებდით საქმის კურსში რამოდენიმე წუთში ვარ ეთერში და კი ბატონო მირდათ არავით არის პრობლემა მრებსაც რომ უთხრათ რომ პირიქით თქვენ მადლობა მადლობა მზად ვარ თანამშრომლობისთვის სიამოვნებით ველოდების შემდეგ შეხვედრას ჩვენიერი მირდათ ძალიან დიდი მადლობა პირიქით პირიქით მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და შევხვდებით უკვე პირისპირ რეჟიმში იქნება ეს ონლაინ თუ უშუალო ფიზიკურ გარემოში. სიამოვნო ძალიან. დროებით. მადლობა. Thank you very much to our consortium members. I tried to explain to Tinatin the way we are gathering the data and we are going to gather data especially regarding the team model and partially we managed to answer to her questions but also we count on the following bilateral discussions with her and with the division of the tourism and resorts of Ajara Autonomous Republic and there we will have the chance to discuss more in details. From the other hand, the city council representative Mirdat Katamadze apologized. He has to really leave us and express his readiness to arrange meetings in near future for the further discussions. So I guess we are already we are already 2 hours together and probably we need to approach to the end of the meeting and from this point I just want to make sure that all the questions are asked and all the comments are said and I will once more refer to our Georgian participants and come back to you the consortium members for the final thoughts or the comments. მადლობა მეგობრებო, უკვე თითქმის 2 საათი გავიდა და ერთად ვარ და ძალიან დიდი მადლობა იმ ყველა წევრს, რომლებიც იყო აქამდე და ხართ ბოლომდე და ასე ვთქვათ გადაგვიცდა ის შეთანხმებული დრო, რომელზეც ვიყავით წინასწარვე კონდა შეთანხმება და სულ დავასრულეთ შეხვედრას, უბრალოდ მინდა დავწმუნდე იმაში, რომ ყველა კითხვა ან კომენტარი უკვე ითქვა, რომელიც თქმაც გვინდოდა და თუ არის ასეთი დარჩენილი, გთხოვთ გამოვიყენოთ ეს დარჩენილი 9 წუთი, ვიტყოდი, უბრალოდ 5 წუთი თქვენ და 5 წუთი ჩვენ პანელისტებს, რომ საბოლოო ჯამში ეს ვთქვათ ეს პროცესი შეგვიძლია. თუ გაქვთ კითხვა ან კომენტარი, გთხოვთ დასვათ. მამუკა, თუ შეიძლება ერთი კითხვა მაქვს. დიახ, ნონა წულოკიძე, თუ სწორად მივხვდი. კი, ნონა წულოკიძე. მოგესალმებით ყველას, მამუკა თქვენ განსაკუთრებით, გილოცავთ ამ საინტერესო პრეზენტაციის დაწყებას. ესეთი კითხვა მაქვს, ნაწილობრივ მივიღე პასუხები, Telecom საინტერესო კითხვა დასვა, მაგრამ კონკრეტული კითხვა მაქვს, რა პერიოდს მოიცავს მონაცემთა ბაზის მოდელის შექმნა, ეს სეზონურობაზე იქნება დამოკიდებული.
თუ წლიური ანგარიში იქნება მე ტურისტთა ნაკადების სტატისტიკასთან დაკავშირებით მაქვს კითხვა და თუ არის შესაძლებელი რომ არსებული პრეზენტაციები ჩვენთვის იქნას მოწოდებული რომ უფრო ჩავუღრმავდეთ. რაღაც მაინც კითხვები გვაქვს. კი ბატონო, მადლობა ნონა, სოფო გადათარგმნის, მაგრამ მანამდე მინდა ნონა წარვადგინო თუ შეიძლება. So I guess it might be the final question from our attendees. Nona Tsulukidze is the representative of City Hall of Kobuleti. This is the small scale town which we are having for our pilot process. And she is the member of the tourism division of the City Hall, representing Kobuleti town, and she has the particular questions to our consortium member. Please, Sofo. Yes. Hello, and first of all, congratulations on launching such an interesting project. And I have one question which has been partially touched, but still I would like to ask one more time and about how long does it take to prepare the tourism flow model. And this question is about this tourist flow model. And also I would like to ask to send the presentations that we saw today, because there are still some questions that need to be asked and to receive the answers. So question is, how long will it take to prepare this tourism flow model? So we are discussing about tourist flows, right? Yes. Tourist flows, it's the second stage. The first stage is tourism impact model. And I'm not pretty much sure, please Thanos or Mamuka, correct me if I'm wrong. We will start working on this tourism impact model in this summer. So probably in July. June will be still testing and validating, and July we are launching this. So probably at the end of the August we'll have a good the first phase done. The tourism flows, it's a bit more complex question. So it depends on what kind of data we will get. And of course, this is machine learning system. This is a self-learning system. We need data. We need to compare it with the data with other periods, let's say last year, 2 years ago. And then each year, this model is better and better because it shows you how the flows currently are running, and then you have the opportunity to do the redirection of the flows. So this is the not just measuring and analyzing the flows, but also the predictions and how to predict the flows, the future flows of tourism, and how to place them in a places where they are really welcome, where their impact will be really, really high. Yeah, just to add here, or better first to translate and then I can add maybe here. Sure. Okay. პასუხი არის შემდეგი, რომ ეს რაც იყო კითხვა ის ტურიზმის ნაკადის მოდელების შესახებ, ეს არის პროექტის მეორე ეტაპი უკვე. პირველი ეტაპი ეს არის ტურიზმის გავლენის მოდელი, რომელიც ამ ეტაპზე მიმდინარეობს, ესე ვთქვათ, მოსამზადებელი სამუშაო და ივლისში უკვე დაიწყება უშუალოდ ამაზე მუშაობა და მონაცემების შეგროვება, ხოლო აგვისტოში ვარაუდობთ, რომ ეს პირველი ეტაპი იქნება დასრულებული და შემდეგ უკვე გადავალთ აი მეორე ეტაპზე, რაც არის ეს ტურისტული ნაკადის მართვა და მოდელის შექმნა. ეს დამოკიდებულია, ანუ ეს მთლიანი პროცესი და ასევე ხანგრძლივობაც დამოკიდებულია იმაზე, თუ რა მონაცემებს და როგორ მოვახდენთ ამათ შეგროვებას. ეს ამ პროცესში ჩართული არის, ესე ვთქვათ, ტექნოლოგიები და ეს არის ეს ტექნოლოგიები, რომელიც ეგრეთ წოდებულ self-learning, ანუ ახდენს პროცესში დროთა განმავლობაში, ესე ვთქვათ, სწავლობს და აუმჯობესებს შედეგებს, იმიტომ რომ ამ პროცესში ჩვენ უნდა შევადაროთ, ვთქვათ, წლის მონაცემები ერთმანეთს და თანდათანობით ამ მექანიზმის საშუალებით ხდება ამ სურათის დახვეწა და გაუმჯობესება. ასევე
ეს არა მხოლოდ იმ საშუალებას გვაძლევს არსებული სიტუაცია შევა ფასოთ ამ ტურისტულ ნაკადებთან დაკავშირებით, არამედ შემდეგ გვექნება შესაძლებლობა, რომ მოახდინოთ სიმულაციები ამ ნაკადების და ამ სიმულაციებზე დაყრდნობით გავაკეთოთ, ესე ვთქვათ, მომავლის პროგნოზირება ამ ნაკადებთან დაკავშირებით და ეს ნაკადები შევხედოთ, ან ვმართოთ იმის მიხედვით, თუ როგორ გვინდა, საით გვინდა გადავათამაშოთ, ანუ რა შედეგი გვინდა მოგვიტანოს. და შემდეგ ხა დაამატებს კიდევ ერთი კოლეგა თანოსი. Yeah, just to add on what Tommy said and based on the previous question, yes, our next phase is actually the team, and as Tommy said, we really rely on you because we will need this data. Without this data, it will be very difficult to proceed further. So we would like your participation, let's say, on this, your engagement, because on as previously said, we will have a second workshop after a few months where the team could, and we will present the test of the team and discuss the flows. And later on, we will have a third workshop where the full test will be discussed. And there we can have also the flows. Of course, at the end, we have an international, based on the project, we foresee an international meeting where we can see what will be discussed. But at the moment, it's very important to have you on board and help Mamuka and the team to have this information needed in order to develop it further. ისე ხო როგორც ნახსენა ეს ვთქვათ ეხლა მიმდინარეობს ეს პირველი ეტაპი არის ტურიზმის გავლენის მოდელი, მაგრამ აქ ხაზი უნდა გავუსვა იმას, რომ იმისთვის რომ ეს პროექტი ვთქვათ წარმატებით განხორციელდეს და მივიღოთ ის შედეგი, რაც ჩვენ გვინდა და გამოგვადგება, ამაში ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი მონაწილეობა და თქვენი ჩართულობა, ასე ვთქვათ, თქვენზე ვართ, ესე რომ ვთქვათ, დამოკიდებული, იმიტომ რომ უბრალოდ მონაცემების გარეშე და ამ თანამშრომლობის გარეშე შეუძლებელი იქნება უბრალოდ ამ პროექტის განხორციელება. მეორე ეტაპი, მეორე ვორკშოპი, როგორც უკვე იქ ნახსენებული არის დაგეგმილი რამოდენიმე თვეში, სადაც მოხდება ამ ტურიზმის გავლენის მოდელის, ესე ვთქვათ, გაატესტვა, უკვე ჩაშვება და ასევე ამ ვორკშოპზე მოხდება უფრო დეტალურად ამ ტურისტული ნაკადების მოდელის განხილვა, ხოლო რაც შეეხება უკვე მესამე ვორკშოპს, რომელიც იქნება ფინალური, იქ უკვე მოხდება მთლიანად პროექტის შედეგების წარდგენა და მათ შორის ამ ტურისტული ნაკადების მართვის მოდელის წარდგენაც. და ასე ვთქვათ, მესიჯი იყო ის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი ჩართულობა ამ პროცესში და თქვენი მხარდაჭერა. მადლობა სოფო. ნონა, ალბათ დიდი ნაწილი გასაგები იყო, რაზეც ჰქონდა საუბარი, თუმცა მესმის რომ გარკვეულწილად შეიძლება კითხვები ისევ არსებობდეს და სწორედ ამიტომაც ვართ ჩვენ ჭიდრო კავშირში, პროექტი ეხლა სულ ახალხანს დაიწყო შეიძლება ითქვას და შესაბამისად წინ კიდევ წელიწად ნახევარი გვაქვს იმისათვის რომ საბოლოოდ იმ შედეგამდე მივიდეთ, რომელიც მოგცემს საშუალებას მართლა ვიზრუნოთ მდგრად განვითარებაზე დიდი მონაცემების საშუალებით საქართველოში. ჩვენ ყავს კიდევ ერთი მსურველი კითხვის დასმის, გიორგი ბრეგაძე, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციიდან. გიორგი, სანამ კითხვას დასვამ, მე წარგადგენ ჩვენს კოლეგებთან და შემდგომ შეგვიძლია ეს პროცესი დავიწყოთ. გიორგი, ისმის ჩვენი? მესმის, მოგესალმებით. პირველ რიგში დიდი მადლობა ბატონო, დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ ესეთი მშვენიერი პროექტი წამოიწყეთ. მეგამონაცემები და მდგრადი განვითარების მიზნები ეს ორი ისეთი საკითხია, რომელიც აუცილებელია ჩვენი მომავალი ტურიზმის განვითარებისთვის. ძელვადიან პერიოდში ნავარაუდებია მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის მიერაც, რომ მეგამონაცემებმა საბოლოო ჯამში უნდა ჩაანაცვლოს ის ტრადიციული სტატისტიკური მონაცემები, რაც არსებობს
და დიდი მადლობა ბატონო მამუკა ამ შესაძლებლობისთვის და ამ პროექტის წამოწყებისთვის, რომელიც კიდევ უფრო გაამდიდრებს ჩვენ სტატისტიკას. ამ ეტაპზე მეგამონაცემების გარკვეული ეტაპი უკვე დაწყებული გვაქვს. ვცდილობთ, რომ მობილური ტელეფონების საშუალებით დავთვალოთ ადგილები, რომელსაც მოინახულებენ ვიზიტორები და გარკვეული საწყისი მონაცემები უკვე გვაქვს და შემიძლია ასე ვთქვათ დაგიზიაროთ მოგვიანებით ეს მონაცემები და ამ პროექტისთვისაც სასარგებლო იქნება ვფიქრობ. ასევე მინდა მივესალმო ქალბატონ თინათიც მოგესალმებით და ასევე სხვა დამსწრეებს ქალბატონ ნანას, ქალბატონ მაკას, რომლებიც ჩემი დიდი ხნის მეგობრები არიან. მოდიში ცოტა არეულად ვაპარაკობ, ისეთი ადგილიდან ჩავერთვე, რომ კვირის ბოლოა გიორგი მესმის. ყველა დაღლილი ხარ, რა თქმა უნდა, პირიქით, ჩვენ ვაპატიებთ. ერთი ტექნიკური შეკითხვა მექნება. მოკლედ, ძალიან დამაინტერესა ამ ტურიზმის გავლენის მოდელმა, რომელიც წარმოადგენს. მე ინტერესებს ეს ამ პროექტის ფარგლებში შემუშავდა ეს მოდელი, რადგან მართლა ძალიან საინტერესოა და რეალურად წყარო თუ არის, რამე სამეცნიერო წყარო თუ არსებობს ამ ტურიზმის გავლენის მოდელის, იმიტომ რომ მართლა საინტერესოა ჰორიზონტალურ ხედზე იყო რესურსების გამოყენება ასახული, ვერტიკალურზე იყო სარგებლიანობა და ესეთი შეკითხვა მაქვს. ნუ სავარაუდოდ ახლა მე რაღაცა ვარაუდი მინდა გამოვქვა, რომ რესურსების გამოყენების კუთხით რა თქმა უნდა იქნება ელექტროენერგია, წყლის გამოყენება და ასე შემდეგ, სხვადასხვა მაჩვენებელი და ვერტიკალურ ხედზე იქნება სავარაუდოდ შემოსავლები, ვიზიტორების რაოდენობა და ასე შემდეგ. და შემდეგ ის 4 კვადრატი იყო კიდე ძალიან საინტერესო, სადაც სხვადასხვა ტიპები ხდებოდნენ, იქიდან გამომდინარე თუ რამდენად ეფექტურად ვიყენებთ რესურსებს, ხო? თუ მაგალითად უფრო მცირე რესურსებით ვახერხებთ, რომ მაღალი სარგებლიანობა მივიღოთ, ეს ნიშნავდა, რომ ვართ ჩემპიონები. და მართლა ძალიან კარგი მოდელია და ველოდები, რომ ამ მოდელის შედეგები საბოლოოში ვიხილო. უბრალოდ აი ერთი კითხვა გამიჩნდა, ახლა ტექნიკური სახის არის. აი რეალურად როგორ უნდა გავიგოთ საბოლოო ჯამში რომელ კვადრატში ვართ მოცემულ პერიოდში. მაგალითად ვთქვათ, გვაქვს რაღაცა რესურსების გამოყენება, რაღაც 100,000 რაღაც ერთეულში გამოხატული წყალი, ვთქვათ 100,000 კილოვატი ელექტროენერგია და ასევე გვაქვს შემოსავლების გარკვეული რაოდენობა, ხო? სუფთა ტექნიკურია ის თუ რომელ კვადრატში მოვახვედრებთ, ხო? ანუ ისევე წარმატებით შეიძლება ვიყოთ ჩემპიონები, როგორც ლუზერები, ვთქვათ, ხო? რეალურად ჩვენზე არის დამოკიდებული კვადრატს როგორ შემოვხაზავთ და არსებობს თუ არა რაიმე მეთოდოლოგია, რომელიც გვეუბნება, რომ აი მაგალითად ამ აქამდე რესურსების გამოყენებით თუ ვიღებ ამბამდე შემოსავალს, ამ შემთხვევაში ვართ ჩემპიონები. თუ ეს უბრალოდ მოდელია, რომელიც კონკრეტულ მომენტში გვაჩვენებს სადავართ და შემდეგ ვნახულობთ რამდენად გაუმჯობესდებით დროში და რაღაცა წერტილი თუ მარჯვნივ წავა, როგორც უკვე ნახსენები იყო და კარგი ანალიზი იყო გაკეთებული, სიტუაცია უმჯობესდება და უფრო მდგრადი ხდებით. აი ეს არის ჩემი შეკითხვა. ვერ მოვითვინე, ვიცი რომ საბოლოო ჯამში ამაზე უფრო ტექნიკური ხასიათის შეკითხვაა, მაგრამ იმდენად დამაინტერესა, რომ რაღაცა წინასწარი ინფორმაციას თუ მომაწვით, მადლობელი ვიქნები და ერთხელ დიდი მადლობა და რა ვიცი, წარმატებას გისურვებთ, თქვენს გვერდზე ვართ ბოლომდე და რამე მონაცემები თუ დაგჭირდებათ, რა ვიცი, ყველანაირად ჩავერთვებით და სული მხარდაჭერა ტურიზმის ადმინისტრაციიდან. შვენიერ გიორგი პირიქით, დიდი მადლობა. ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა იყო. მანამ სანამ სოფო გადათარგმნის ამ ყველაფერს მე მინდა რომ მოკლედ უცებ წარვადგინო შენი პოზიცია და შენ ამ ადამიანების წინაშე და გავაგზავნოთ. So Georgi Bregadze is the representative of Georgian Tourism National Administration. This is the main national tourism body in charge of tourism policy in the country, and he's the head of the planning and research division within the agency. So one of the important stakeholders who prepares and digests the information we are currently using in our projects, and we have a lot of data thanks to him personally. So he has the particular question, the technical question, which is I think very important, and Sofo will interpret it now and we can continue with the question. Thank you.
Okay, so thank you first of all for this project, and big data and sustainable development are really key for the future of the tourism. We all know that, and even the World Tourism Organization predicts that in the nearest future, big data will replace traditional and conventional statistical data gathering. So I should mention that we have taken several steps towards this, and we have started analyzing the number of people visiting certain places and certain tourist attractions via mobile phones, with the help of mobile phones. So we have some initial data already and results available, so we can share it with you, and I think it will be useful for the goals of the project. And I'm particularly interested in a team model, tourism impact model. So was it developed in the frames of this project specifically? This is a question, and also if there are any scientific sources about the team models. This is second question, and also we talked about this axis, vertical and horizontal axis, the one that was associated with consumption of resources, and another with the profit that we get from the tourism processes. And there also were 4 squares, which and where as destination can be allocated in particular square. So it means that if I can get quite high profit with little resource consumption, like I'm a champion. And this is really interesting, and I really look forward to have this and to have a look at this model. But I have a question. How can we allocate ourselves to the square? For example, if we consume certain amount of energy, certain amount of water, and we have a certain amount of income, how do I allocate myself to this square? And if there are any guidelines that tell me that, for example, if you consume this amount of water, energy, other resources, and you have certain amount of profit, you qualify for example, loser, or you qualify for the champion. How does it happen? And also, or is it, or this model just helps us identify where are we right now and where are we heading for the future? So it's kind of future direction. So how is it? How does it work? And also, in the end, I would like to express my full support on behalf of the GNTA and our readiness to get involved in this project. Good. I guess these are all questions for me. If anybody else can join, please. Yeah. So if I remember well, the first question was about mobile operators and the data you can get from the mobile operators. This is #1 source of data in the list, in our Tourism 4.0 list. And we are dealing with this very, very sensitive question. I have to stress out that this is the most sensitive thing when you talk about the privacy. So, you know, now in the COVID-19 crisis, lots of European countries tried to set up this kind of system, and it was a huge democratic, let's say, revolt about this, and the people just didn't want that government is tracking them. Okay, we have an answer on this. In our system, our flows are based on anonymized data from the mobile devices, so we don't care what is your number of your cell phone. We don't care what is the number of your cell phone in case of email number. We just need anonymized numbers to do the statistical research on the top of it. So we are fully GDPR compliant, and we are using the data which in the most cases are deleted by the telecoms. What Telecom usually keeps, mobile operator usually keeps, is the
CDR is call data record. It's what they will charge you at the end of the month, right? All the rest, it's usually deleted in 24 or 48 hours. So basically, we take anonymized data, which will be deleted anyhow, and we work on this. So our proposal or our question to you, to everybody is, if in Georgia, you can provide a system where you will store all the anonymized data from the mobile operators, and then we can show you in the tourism sense what kind of information we can get out of this. But you can use it in all sorts of other analyses, like traffic, like labor movement, or etc. So you can use it for many other things, but tourism, it's really something which will benefit out of it. So remember, anonymized data, and what we do, we are reusing the trash which mobile operators are throwing away every day. So I would be really keen on working with you on these data sources, and if Georgia has this on their disposal, it would be just great. It's a great, perfect case to work on. The second question was tourism impact model data sources, right? If I got it well. It's about, oh, you want to translate it now, Sophie? Yes, just a moment. Or yeah, one second, please. Georgi, ანუ რა თქმა უნდა, 10-და საკითხს ეს ასე ვთქვათ განხილვა. ამისათვის მე ვიტყოდი, რომ მოდი მეორე კითხვას, რომელიც კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, პასუხი გაეცეს და შემდგომად ესე ვთქვათ, ეს უზუსტობა შემდგომ ერთმანეთში ურთიერთობისას დავაზუსტოთ, როცა პირადი შეხვედრა გვექნება ონლაინ თუ პირისპირ ჩვენს ექსპერტებთან ერთად. გიორგი ბრეგაძესთან მაქვს ამ შემთხვევაში პროცესი. არა, თარგმნა არ უნდა, მგონი შეგვიძლია გავაგრძელოთ, დრო არ დავარგოთ, ისედაც დიდი ხანი გავიდა. Tommy, thank you. We can, I guess, move to the next answer to the next question. It's clear to George. I just made this brief clarification. So good. So for tourism impact model, we are using lots of different data, but we cannot call them databases. They are just specific data. For example, what is the percentage of the energy consumed by the tourist providers regarding to the whole usage in the whole area from the other providers. So this is very simple data. You need 4 numbers or 2 numbers. It depends. So you just divide it 2 numbers, but you need this data from the energy operator for the grid network, right? So at the end, the report has around 30 pages, and each category of the questions, each category, it's well described. Where are you now? And there's lots of graphs, lots of graphical, let's say, visualization of the results. Thank you. And in this report, we also have recommendations, but remember, these recommendations are very, very technical. So these recommendations are technical in sense of be careful, you are just at the edge with, I don't know, energy consumption or water management. If you increase the number of tourists in this specific location, you may have problems with water or electricity or traffic or whatever. How you do it, we don't know. So I guess we don't give you the solution, we give you the data and the picture of the situation for you to decide what to do. Yeah.
Exactly. At that certain moment, when you see where could be a problem in the future, then you work with a tourist specialist or infrastructure specialist, whatever, and they will give you some solutions how to solve the problem. Important for you is that you are aware that this is going to happen next year if you don't react now. So what we do here with tourism impact model is the limitations. Listen, you are here now. If you want to move here, you have to go in this direction. How you do it, there are many ways. You know, it's up to your strategy. But of course, we have specialists in our team as well, where they can help you with these issues. So I think Ms. Tina Tinzoica is have to go, right? I'm sorry, I'm really looking forward to come to Georgia and to meet you in person, all of you. It's so pity that we cannot talk and now go for a nice dinner and discuss, because there are so many open questions we can discuss in person, and this we are very limited with this technology now. Sure, Tommy, thank you very much. Yes, I guess we really need to close the thoughts and ideas up for now, and definitely we are going to continue face-to-face meetings with all of our stakeholders. So Sophie will briefly translate the last answer to the question of George, and then we can go to the final part of, the closure of our meeting. Thank you. ტურიზმის გავლენის მოდელი შემუშავების დროს ჩვენ ვიყენებთ სხვადასხვა მონაცემებს, მაგრამ ამას შეიძლება ვერ დავარქვათ მონაცემთა ბაზები. მაგალითად, ჩვენ გვჭირდება ესეთი მონაცემი, როგორიც არის ენერგიის, მოხმარებული ენერგიის პროცენტი, ტურისტული ობიექტების მიერ მოხმარებული ენერგიის პროცენტულობა ზოგადად მოხმარებული ენერგიასთან მიმართებაში. ანუ ამ ინფორმაციის მიღება გვჭირდება, გასაგებია, რომ ენერგო კომპანიებისგან. საბოლოოდ თქვენ მიიღებთ დაახლოებით 20 გვერდიან რეპორტს, სადაც კარგად არის აღწერილი ის თქვენი, ასე ვთქვათ, ამჟამინდელი სიტუაცია, თუ სად იმყოფებით. ეხლა იქ იქნება ბევრი ვიზუალიზაცია და გრაფიკული მონაცემები, რომელიც გაგიადვილებთ აღქმას ამ ინფორმაციის. ასევე რეპორტში მოცემული იქნება ის ტექნიკური რეკომენდაციები, რომელშიც იგულისხმება მაგალითად მსგავსი საკითხები, რომ აი თქვა თქვენ ეხლა კონკრეტულ დესტინაციებში მყოფებით, ეხლა ამ ეტაპზე თქვა წყლის მოხმარების ან ელექტროენერგიის მოხმარების ეს უკვე მაქსიმუმზე და თუ კი თქვა გააგრძელებთ რაღაც კონკრეტული ადგილის ტურისტული ნაკადების დატვირთვას, შეიძლება თქვა რაღაც გარკვეულ დროში შეგექმნათ წყლის მომარაგების პრობლემა ან ენერგიის მომარაგების პრობლემა ან თქვა რაღაც გადატვირთული ქუჩები მიიღოთ და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ასე თქვა ვახდენთ სიტუაციის აღწერის ანალიზის გენერირებას, ხოლო შემდეგ უკვე თქვენ უნდა გადაწყვიტოთ თქვენ ტურიზმის სპეციალისტებთან ერთად თუ რა მიმართულებით იმუშავებთ და როგორ მოახდენთ ესე ვთქვათ ამ პრობლემების გადაჭრას და რა სტრატეგიებს შეიმუშავებთ ამ საფრთხების ესე ვთქვათ გასანეიტრალებლად. მადლობა სოფო. გიორგი, ბოდიში თუ შეიძლება მოკლე კომენტარს გავაკეთებ. დიახ, ვისაუბრობ უკაცრავად სახელი რო არ წერია. ბატონო? დავით ვერულიძე. დავით ვერულიძე, შვენიერი, დავით. მადლობა. მე უბრალოდ მოკლე კომენტარს გავაკეთებ, არ შემიძლია უკომენტაროთ დავწავოთ დღევანდელი შეხვედრა. მინდა ძალიან დიდი მადლობა გითხრათ ამ პროექტის ინიციატივისთვის, ასე ვთქვათ, ჩაშვებისთვის. მიხარია, რომ კიდევ არაერთხელ შევხვდებით ერთმანეთს ამ პროექტის პარკლებში და მადლობა ჩვენის მხრიდან ქობულეთის მუნიციპალიტეტის სახელით გიცხადებთ სრულნდობას, სრულ ხარდაჭერას ნებისმიერ დროს, ნებისმიერი ტიპის ინფორმაციის მოწოდებისთვის, მონაცემებისთვის, აქტივობისთვის და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და ვიმედოვნებ, რომ ის თავარი მიზანი, რაც ამ პროექტის არის, რომ ჩვენ მივახციოთ ტურიზმის მდგრად განვითარებას, ერთად ერთიანი ძალისხმევით ჩვენ შევძლებთ ამ მიზნის მიღწევას. ძალიან დიდი მადლობა კიდევ. დიდი მადლობა დავით პირიქით იმისათვის, რომ აქამდე დღემდე თქვენ ხართ ჩვენთან ერთად და გვაწვდით ამ ინფორმაციას. სოფო შეიძლება რომ გამართო შენი მიკროფონი.
და რა თქმა უნდა იმედი გვაქვს რომ ამ პროცესს გავაგრძელებთ და საბოლოო ჯამში მივალთ იქამდე რასაც ქვია მდგრადი განვითარება. დავით კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. გიორგი, ისევ შენ დაგიბრუნდები, რა თქმა უნდა მესმის რომ პასუხი ნაწილობრივ იქნა გაცემული და ეს კიდევ ერთხელ მეტყველებს იმას რომ ჩვენ დამჭირდება აუცილებლად პირისპირ შეხვედრა, შესაბამისად ასე ვთქვათ პროცესი ამით არ თავდება და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა იმისთვის რომ ეს კითხვა წამოწიეთ და ჩვენ აუცილებლად მოგიბრუნდებით უკან მანამ სანამ შევხვდებით ერთმანეთს პირისპირ ჩვენ ექსპერტებთან ერთად. Thank you very much everyone for your patience. Yes, Matteo. Would you give me 30 seconds just for a last comment? Sure. I'll just make the brief summary up of the two last comments, and you can do it. Okay. So George Bregadze from Georgian National Travel Administration is obviously ready for further discussions, and there are still open questions for him, and definitely our team is ready to provide him with the full answers. From the other hand, the attendee named Datuna PC, and actually he's David Verulidze, vice mayor of Kobuleti town, which is a small-scale town in our case for our pilot process. Just made a comment, and he expressed his willingness to cooperate with us, and he's fully supporting us as a small town on the Black Sea area, and he's waiting for the further steps which should be followed by his city council. Thank you, Matteo, for your patience. Please make your comment. Yeah, no, thanks to you, Thanos, and all for your patience to having me as a last comment. So really, just briefly to comment to Thanos' explanation of the overall process and clarify, so this is really the beginning. So obviously there are plenty of questions. And it's a project of testing, demonstrating something which is quite groundbreaking, and it's to be explored together, really. It's a very uncharted territory, and the bulk of the project will be really to address emerging issue and to go ahead together. And we're doing that in parallel in two other locations. So we're discussing with colleagues in Ukraine and in the Odessa Oblast region, and we colleagues in Romania, and maybe most likely in the Danube Delta. And obviously there will be similarity and differences in the opportunities and challenges. And towards the end of this, after the third workshop and right before and with the final regional event, we really want to share common lessons and solutions, and give visibility, to our, to the partners and the stakeholders that are joining us in this challenging process as innovators in this new area, and give them visibility on how they brought forward this process in discussion with regional partners, and see whether there are any policy opportunities for cooperation in the Black Sea or any policy bottleneck that should be discussed and addressed together. So we really thank you, and it's an ambitious process, but we're very happy to have you all on board. Great, Matteo, thank you very much. I will be interpreting your words, and same time I will make the Georgian, the close up of our project, and then some of you or one of you can make the final words, and we can really finish here. Mokled, როგორც მატეომ აღნიშნა, ის ერთ-ერთი ხელმძღვანელია ჩვენი პროექტის. ეს მხოლოდ დასაწყისია, გვესმის რომ რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ტექნიკური დეტალია და არათუ ჩვენთვის საქართველოსთვის, არამედ ყველა მონაწილესთვის, რომელსაც დღეს ჩვენ ვხედავთ ჩვენთან ერთად, მათთვისაც კი ეს არის ესე ვთქვათ გარკვეული სახით სიახლე, ამიტომაც გვესმის რომ რა თქმა უნდა ეს კითხვები არის, რომელზეც შეიძლება ნაწილობრივ პასუხი გავცეთ, ან უბრალოდ ფორმატიდან გამომდინარე ბოლომდე ვერ უპასუხოთ, მაგრამ ჩვენ მზად ვართ რომ თქვენს ნებისმიერ კითხვას უპასუხოთ და მეორე მხრივ მიღებული გამოცდილება იმ პარტნიორ ქვეყნებში, რომელსაც ეს პროცესი ასევე პარალელურად მიმდინარეობს და ეს კონკრეტულად არის რუმინეთი და უკრაინა, იქ მიღებული გაკვეთილები, ესე ვთქვათ, გამოყენებული იქნა საქართველოს და პირიქით და საბოლოო ჯამში ჩვენ მივიდეთ იქამდე, რომ ამ სამ ქვეყანაში შავ ზღვაზე მივიღოთ
დიდი მონაცემების დამუშავების კონკრეტული მოდელი მორგებული ამ ქვეყნების საჭიროებებზე და ამ ქვეყნებისთვის საჭირო მდგრად განვითარებაზე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას, ჩვენ აქ დავასრულებთ, რა თქმა უნდა, მე უბრალოდ ალბათ 2 წუთს წაგართვით კიდე რომ ჩვენმა უცხოელმა წევრებმა კონსორციუმისა სრული შემთხვევაში მოგმართოთ თქვენ და რა თქმა უნდა შეხვედრა დასრულდება და შემდგომ უკვე ამ შეხვედრის შეჯამებით და სხვადასხვა მასალებით თქვენ ისევ მოგმართავთ რათა კონდეთ ცდომა მიმდინარე პროცესზე. მადლობა დიდი ყველას კიდევ ერთხელ. So thank you very much everyone for your time and the patience. If any of you consortium member would like to make the final word, please let's do it, and we can close up our meeting for now, for today. Thank you. Thank you, Mamuka, and all the team, and Sophie. Thank you, everyone. Thank you. Thank you. See you. Mamuka, great job. Thank you, everybody. Thank you, everyone. Thanks the Commission also for this opportunity to this project, I guess. Thank you. Thank you, everyone. Again, madloba didi ყველას მონაწილეობისათვის.